მოგესალმებით მეგობრებო, კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტის მაისის სესია დასასრულს უახლოვდება. დღეს გვექნება ჩვენ მაისის ბოლო ლექცია, ტკბილი ლუკმა ბოლოსთვის მოვიტოვეთ. დღეს ჩვენ მასპინძლებთ ლაშა შაყულაშვილს. ლაშა გახლავთ კავკასიური სახლის ძალიან ახლო მეგობარი. ლაშას აი უკანასკნელი სტატუსი კარგად არის შესამჩნევი აი ამ პრეზენტაციაზე, რომელიც თქვენს ეკრანებზე ანათებს. იგი გახლავთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კავკასიოლოგიის ინსტიტუტის დოქტორანტი, იკვლევს საქართველოს ებრაულ თემს, მის თავგადასავალს, მის განვითარებას, რა წინაღობები შეხვდათ, რა გადალახეს აი ამ ძალიან დიდი ხიფათებით და სოლიდარობის აქტებით სავსე გზაზე. სანამ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კავკასიოლოგიის ინსტიტუტის დოქტორანტი გახდებოდა, ლაშამ თავადაც დიდი გზა გაიარა. იგი სწავლობდა ლატვიაში, სწავლობდა დიდ ბრიტანეთში, ძირითადად მისი კონცენტრაცია უკავშირდებოდა სოციალურ მეცნიერებებსა და საჯარო პოლიტიკის საკითხებს. შემდეგ იგი გახლდათ სამაგისტრო დონეზე სწავლობდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და შპეიერის ადმინისტრაციულ მეცნიერებათა სკოლის ერთობრივ პროგრამაზე, სადაც აი საჯარო პოლიტიკის მაგისტრის წოდება მოიპოვა. ძალიან მიხარია მე ამისი თქმაც, რომ ლაშა ირლანდიაში საქმიანობდა, ირლანდიის პარლამენტში მუშაობდა, ირლანდიის რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი პროგრამის მონაწილე გახლდათ. ასევე აქ ლაშას გამოცდილება საერთაშორისო ორგანიზაციებში მუშაობისა, მათ შორის USAID-ის მთელ რიგ პროექტებში, რომელიც სწორედ აი ამ საჯარო პოლიტიკის სამოქალაქო საზოგადოებაში ნდობის აღდგენის საკითხებს უკავშირდებოდა. და ლაშა გახლდათ საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენელი გაეროში 2010-იანი წლების პირველ ნახევარში, ზუსტად წელი არ მახსოვს და ნახეთ რა ოსტატურად დაუძვერი აი ამ ჩემს უსუსურ შეცდომას. მოკლედ იგი წარმოადგენდა გაეროს სესიაზე ორგზის, მან წარადგინა საქართველოს ახალგაზრდობა, დაიცვა ჩვენი ინტერესები, ძალიან საინტერესო გამოსვლა ჰქონდა მას ჩვენს მთავარ პრობლემებთან მიმართებაში, როგორიც არის თქვა სოციალური პრობლემები და ტერიტორიალური მთლიანობის საკითხები. ამის შესახებ ისაუბრა მან გაეროს ტრიბუნიდან. ბანგიმუნს მაშინდელ გენერალურ დივანსაც შეხვდა და ერთი-ორი სიტყვა მოასწრო, ალბათ რომ გაეზიარებინა ჩვენი პრობლემების შესახებ. და მე მიხარია, რომ იგი მივიდა აი ამ კავკასიოლოგიის ინსტიტუტამდე და კავკასიოლოგიური კონტექსტიდან ცდილობს ებრაული თემის თავგადასავლის შესწავლას. მეტი რა ვთქვა, ლაშა, ერთ ქართველ პოეტს აქვს თავისი მეგობრისთვის მიძღვნილი ლექსი ლაშა ძვირფასო, ესე ქვია, და ყოველი სტრიქონი იწყება აი ამ იმითი რეპლიკით: ლაშა ძვირფასო, და თავის გასაჭირს უზიარებს ხოლმე. ხა მე ის ლექსის ეპირა არ ვიცი, ვერ წაგიკითხავ, დანარჩენი კი სულით და გულით. მოგესალმებით ჩვენ სივრცეში, დიდი მადლობა, რომ ჩვენი მეგობარი ხარ, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან საინტერესო ლექციებს კითხულობ. და დღეს ლაშას ექნება ძალიან საინტერესო მოხსენება საქართველოს ებრაული თემის სოხუმსა და ცხინვალში, ესეთია ამ ლექციის სათაური. ეს ლაშას შესახებ. ეხა ერთ-ორ სიტყვას ვითხვით ჩვენი პროექტის სიახლეების თაობაზე. ლაშა, ჩვენ ამ პანდემიამ ბევრი უბედურება მოგვიტანა, ხო? მაგალითად, ჩვენ ვეღარ ხვდებით უკვე მეორე წელია იორკენლეს სახელობის აუდიტორიაში, კავკასიური სახლის მთავარ დარბაზში, ხო? ვეღარ ვიკრიბებით, პანდემია ხელს გვიშლის ამაში და მთლიანად გადასული ვართ ამ ლექციების ჩაწერაზე, მე სოციალურ ქსელში მისატვირთვაზე, კითხვებზე პასუხი კომენტარების სახით ვიღებთ და ასე შემდეგ, ხომ? პირდაპირ ეთერშიც არ გადავცემთ ჩვენ ლექციებს, რომ იგზოგიერთ რეგიონში სიგნალი გვიან მიდის, ვიღაცა რო არ გამოგვაკლდეს. მაგრამ გარდა ამ პრობლემებისა, კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტს პანდემიამ გარკვეული სიკეთეებიც მოუტანა. კერძოდ ახალი სიახლე ჩვენი გახლავთ ის, რომ უკვე გარდა 11 რეგიონისა საქართველოსი, ჩვენ გვისმენენ საზღვარგარეთაც, ვინაიდან ნახეს, რომ ეს პროგრამა არის ძალიან მოქნილი, არის მთლიანად ონლაინ სისტემაზე გადასული, ჩვენ ყოფს მსმენელები დიდ ბრიტანეთში, პოლონეთში, გერმანიაში, შეერთებულ შტატებსა და ისრაელში, ასევე თურქეთის რესპუბლიკაში.
ასე რომ მართალია იქ ხა 10-ი და 20-ი კაცი არ არის შეკრებილი ჩვენ ლექციების მოსასმენად, მაგრამ თუნდაც ერთი ადამიანის კომპიუტერში რომ არის ჩართული ჩვენი ვიდეო, ჩვენი ლექცია, ეს უკვე ძალიან გვახარებს ჩვენ და ძალიან ბედნიერები ვართ იმით, რომ ჩვენი ლექციების საშუალებით საზღვარგარეთ ცხოვრები ჩვენი თანამემამულეები დავიანთ ქვეყანასთან და აქ მდინარე საგანმანათლებლო პროცესთან გარკვეულ კავშირს ამყარებენ. ასე რომ დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ხარ და ეხა მე შენ გადმოგცემ სიტყვას, გავჩუმდები და 1001-ხელ დაზუსტებით, შეკითხვით, პატარა რეპლიკით შეგაწყვეტინებ შენს ჯერო. ევან, ძალიან დიდი მადლობა ესეთი შესავლისათვის. დიდი მადლობა. ერთადერთი რაღაცის დამატება მინდა, უბრალოდ მინდა რომ გავიხსენო, როდესაც გადავწყვიტე რომ სადოქტორო პროგრამაზე ჩამებარებინა კავკასიოლოგიის მიმართულებით, როდესაც მივედი და შევხვდი ფაკულტეტზე შესაბამის ადამიანებს, მიუტანე ჩემი რეზუმეც და როდესაც ნახეს რომ განათლება მქონდა ნაწილობრივ მიღებული საზღვარგარეთ, ნუ დიდი ნაწილი სამუშაო გამოცდილებად საერთაშორისო პროფილით იყო, ყველამ დამისვა ერთი და იგივე შეკითხვა, რომ თქვენ რა გინდათ კავკასიოლოგიაზე? რა არის კავკასიოლოგიაზე თქვენთვის საინტერესო, როდესაც თქვენ სრულებით სხვა მიმართულებით ქონდათ აკადემიური ინტერესიც და კარიერული გზაც სხვა მიმართულებით ვითარდებოდა? და ზუსტად ამ დროს მივხვდი და მას შემდეგ მუდმივად ვცდილობ, რომ ყველას გაუმეორო ის, რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჩვენი რეგიონი. ხშირ შემთხვევაში ჩვენ ველოდებით ხოლმე, რომ ვიღაც უცხოელი ადგება და გვეტყვის, რა ხდება ჩვენსავე რეგიონში, რომელი ეთნიკური ჯგუფი როგორ ცხოვრობს, რომელი რელიგიური ჯგუფის ისტორიის ნაწილი არის ყველაზე საინტერესო და ასე შემდეგ. ამიტომ მე მგონია, რომ ქართველი და ქართულენოვანი სტუდენტები აუცილებლად უნდა სწავლობდნენ საკუთარ რეგიონს. და თქვენ ამ მიმართულებით მართლა ძალიან დიდ საქმეს აკეთებთ და ძალიან მიხარია მართლა თქვენთან მეგობრობა. რაც შეეხება კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტის დაფარვის არეალს ამერიკაშიც და ისრაელშიც, ძალიან აქტიურად უყურეს ჩვენს წინა ლექციას და რამდენიმე ადამიანი, რომლებთანაც მართლა დავმეგობრდი ვირტუალურად და ცოტა ხანში პირადადაც გავიცნობ, სწორედ აი ამ ლექციის შედეგად იყო ეს ყველაფერი და იქ YouTube-ის კომენტარებსაც რომ კითხულობდი, ძალიან ბევრი ადამიანი იყო, რომლებსაც აი გვარებით და სახელებით ხვდებოდი, რომ ისინი კონკრეტულად ისრაელიდან წერდნენ ამ კომენტარებს. დღევანდელი ჩვენი შეხვედრის თემა ეხება ნაწილობრივ საინტერესო, მაგრამ უფრო მეტად რთულ თემას. ეს არის სოხუმის და ცხინვალის ებრაული თემის წარსული, მათი ისტორიის სხვადასხვა საინტერესო და მძიმე ისტორია და ის თუ რა მდგომარეობა არის დღეს ცხინვალში და რა მდგომარეობა არის დღეს სოხუმში. ჩვენი ლექციის განმავლობაში მთავარი ფოტოსურათი, რომელიც იქნება ყველა სლაიდთან თანდართული, არის ის, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ. ეს არის ყველაზე ძველი ფოტოსურათი, რომელიც გადაღებული არის სოხუმში. ეს არის სოხუმის სინაგოგა, სადაც წარწერა არის გაკეთებული რუსულ ენაზე, ივრითზე და ქართულად. ეხა საინტერესო რატომ არის ეს წარწერა? თვითონ ეს სლოგანი მირუ მირ, რომელიც რუსულ ენაზე შეადგინეს და ყველა სახელმწიფოში აქტიურად გამოიყენებოდა სხვადასხვა შენობაზე თუ ბეჭდურ მასალებზე, ორგვარი გაგება აქვს. ყველაზე ისეთი გავრცელებული არის ის, რომ ჩვენ ყველას, ვინც მოდის ჩვენთან მშვიდობით, ხვდებით მშვიდობით. ანუ ჩვენ მშვიდობას პასუხობთ მშვიდობით. რა გააკეთეს ახლა ქართველებმა, ებრაელებმა? ამათ თელ მსოფლიოს უსურვეს მშვიდობა, ანუ მშვიდობა საბჭოთა კავშირის და კონკრეტულად ქალაქს კი არა, თელ სამყაროს და თელ მსოფლიოს. ეს ფოტოსურათი არის საკმაოდ ძველი. თქვენ ხედავთ, აი სურათზე არის როგორც ქართველი ებრაელი, აი შლაპაროა ხურავს, ასევე არის ევროპელი ებრაელიც, არის მთის ებრაელიც და არის ყირიმელი ებრაელიც. ცხინვალის ებრაელობა იყო ძალიან შერეული. აი თბილისში თუ იყვნენ ძირითადად მეოცე საუკუნის შუა ნაწილში, თუ იყვნენ ევროპელი ებრაელი, აშკენაზები და ქართველი ებრაელები, სოხუმში ცხოვრობდა ყველა.
ეს იყო ქალაქი, სადაც დაახლოებით 6 ებრაული ჯგუფი ცხოვრობდა ერთად, ჰქონდათ ორი სალოცავი, სასაფლაოები, შესაბამისი დაწესებულებები, რომელიც აუცილებელი არის სათემო ცხოვრებისათვის და საკმაოდ კარგად ცხოვრობდნენ ერთმანეთშიც და იმ ადამიანებთან, რომლებიც არ ეკუთვნოდნენ იუდეურ თემს. რაც შეეხება თავად სტატისტიკას, ესეც არის ფოტოსურათი, რომელიც გადაღებული არის სოხუმის სინაგოგაში. ერთ-ერთი ყველაზე ძველი ფოტოსურათი არის, რადგანაც ამ სურათზე ძალიან კარგად გამოიყურება სინაგოგა. ჩვენ პრეზენტაციის მეორე ნახევარში ვნახავთ, როგორ გამოიყურება სინაგოგა. დღეს იგივე კადრს გაჩვენებთ მე და შეგვიძლია შევადაროთ, დღეს რა მდგომარეობაში არის. 1929 წელს კონკრეტულად გაგრაში და სოხუმში ერთად აღებული არის 1982 ადამიანი, რომელიც საკუთარ თავს იდენტიფიცირებას უკეთებს როგორც ებრაელს, თუმცა ციფრი არის გაცილებით მაღალი, რადგან ამ დროს სოხუმში და გაგრაში ძალიან ბევრ ქართველ ებრაელს წერენ როგორც ქართულს, რადგან მათი გვარი გავს ძალიან ქართულ გვარებს და შესაბამისად ისინი თვლიან, რომ ისინი, ვინც ადგენენ ამ რეესტრს, რომ არიან ქართველები. ძირითადად ქართველი ებრაელები, რომლებიც სახლობდნენ ამ დროს აფხაზეთის რეგიონში, არიან იმერლები. ისინი არიან იმერეთის სხვადასხვა სოფლიდან წასულები. ძირითადად ესენი არიან კულაშელი ებრაელები, რომლებიც სამტრედიის მუნიციპალიტეტიდან არიან გადასულები იქ საცხოვრებლად და მიზეზები არის განსხვავებული. ზოგიერთი მათგანი ეკონომიკური შესაძლებლობების გამო არის წასული იქ, ზოგიერთ მათგანს აქვს ოჯახური მდგომარეობა, ან ზოგადად ომის პერიოდში მათი მობილიზაცია ხდება უფრო ახლოს რუსეთის საზღვართან და მათი რაღაცა რაოდენობაც სწორედ ამ მიზეზით გადადის საცხოვრებლად ქალაქ გაგრაში. თემი ძალიან სწრაფად იზრდება და 1959 წელს არის 3322 ადამიანი. აქ არიან უკვე ის პირები, რომლებიც ევაკუაციის შედეგად საბჭოთა კავშირის სხვადასხვა ქალაქებიდან, კონკრეტულად კი დასავლეთ უკრაინიდან და აღმოსავლეთ უკრაინიდან გადმოდიან საცხოვრებლად სოხუმში და გაგრაში და აქვე არიან პირიმელი ებრაელებიც. 1970 წელს, სანამ დაიწყება ებრაელების რეპატრიაცია, ანუ ალია ისრაელში, თემი შეადგენს 4000-ზე მეტ ადამიანს, თუმცა თემი ძალიან სწრაფად მცირდება იმის ფონზე, რომ ქალაქს ტოვებენ ძირითადად ქართველი ებრაელები. ეს აიხსნება მათი ძლიერი ოჯახური კავშირებით, რადგან როდესაც მიდის შვილი და ეს შვილი თუ არის ბიჭი, 99% არის, რომ დედაც და მამაც ადგება და აუცილებლად წავა. დედა და მამა თუ მიდის და მამას თუ მშობლები ცოცხალი ყავს, მამასაც მიყავს თავისი მშობლები. ანუ სამი თაობა და ხშირად ოთხი თაობა ერთად აკეთებდა ალიას და მიდიოდა საცხოვრებლად ისრაელში. 1989 წელს, როდესაც უკვე დაწყებული არის გაუგებრობა და დაპირისპირება აფხაზეთში და ვითარება წყნარი აღარ არის, ამ დროს სოხუმში ცხოვრობს 1673 ებრაელი, ეს ოფიციალური მონაცემების თანახმად. თუმცა არის ბევრი შერეულ ქორწინებაში, ბევრი არის, რომელსაც რუსული იდენტობა აქვს აღებული და საკუთარ თავს რუს ეძახის და ისინი არ ამბობენ, რომ მიეკუთვნებიან იუდეურ თემს. საქართველოში, კონკრეტულად კი სოხუმში, ძალიან აქტიურად ცხოვრობდნენ ყარაინები და დღემდე აი ეს ორივე ადამიანი, ბატონი იოსიფი და ეთერი, ორივე მათგანი არიან პირიმელი ებრაელები და ისინი დღემდე ცხოვრობენ სოხუმში. ეს ფოტოსურათები არის დაახლოებით 2-3 წლის წინ გადაღებული, როდესაც მათ ინტერვიუ მისცეს იმასთან დაკავშირებით, თუ რა განასხვავებდა პირიმელ ებრაელებს სხვა დანარჩენი ებრაელებისაგან. მათ იმ პერიოდისათვის ყარაიმებს ეძახდნენ. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში თაობების მანძილზე ცხოვრობენ ყირიმში. მათი ენა არის, მიეკუთვნება თურქულ ენათა ჯგუფს, პატარ-პატარა განსხვავებებით. ნუ მასში გარეული არის სიტყვები იურითიდანაც, ძირითადად ეს ეხება აი იმ სიტყვებს, რომელიც საჭირო არის სათემო და რიტუალური ცხოვრების შესასრულებლად. და ისინი 1941-1945 წლებში ძალიან აქტიურად იწყებენ ჩამოსახლებას სოხუმში. ურთიერთობა აქვთ არაჩვეულებრივი ქართველ ებრაელებთან. ისინი დადიან ქართველ ებრაელთა სალოცავში, სინაგოგაში და ამ დროს
ყველანაირად გამართული არის სათემო ცხოვრება, სინაგოგას აქვს ყველაფერი, რაც ჭირდება დიდ ქალაქში მდებარე სალოცავს, იქნება ეს განსაბანი ქალებისათვის, საცხობი მაცისთვის, სასაფლაო თუ ასე შემდეგ. აი ეს ქალბატონი ერთ-ერთი პატარა ვიდეო არსებობს, სადაც ყვება როგორ გათხოვდა, როგორ მოვიდნენ და როგორ წაიყვანეს ქართველ ებრაელთა სინაგოგაში განსაბანად და როგორ სწვენოდათ მათ ოჯახს, რომ აი მეზობლებს გაეგოთ, რომ ისინი იყვნენ ყარაიმები, რადგან ისინი აი ამ ცოტა უცნაურ ენაზე საუბრობდნენ. მაშინ ახლა სოხუმში ძირითადად რუსული ენა იყო სასაუბრო სხვადასხვა ეთნოსებს შორის და ნუ ისინი რადგანაც თურქულ ენაზე საუბრობდნენ, მოდით ასე ვთქვათ, თურქულ ენათა ჯგუფზე საუბრობდნენ, სკალბატონი ყვება როგორ სწვენოდა. აი აქ ამ ფოტოსურათში მას თავზე აქვს შემოხვეული, თავი დახურული აქვს და უკან არის მისი მეუღლის ფოტო და მისი ბებიის ფოტოსურათი. და მას აი უნთია შაბათის სანთლები და გადამღება ჯგუფმა ის გადაიღო იმ დროს, როდესაც შაბათისთვის ანთებდა სანთლებს და ამბობს, რომ აი ბებია ჩემი ესე აკეთებდა და ამბობს ის ლოცვას და აი მეც ეხლა ასაკში რომ შევედი, ესე ვაკეთებ. რაც შეეხება ბატონი იოსიფი, ის ყვება, მიუხედავად იმისა, რომ მას ძალიან აშკენაზური გვარი აქვს, აი იოსიფ აშკენაზიო უწერია, ის არის ყარაიმი და საუბრობს იმაზე, თუ რითი განსხვავდებოდა მისი ჯგუფი, მისი ასე ვთქვათ ებრაული თემი სხვებისაგან. ის ამბობს, რომ ჩვენ ძირითადად ვიყავით მღებავები, ხელოსნები და რუსის ებრაელები, მაგალითად ევროპელი ებრაელები ძირითადად იყვნენ ექიმები და უფრო ისეთი სერიოზული თანამდებობები ეკავათ სოხუმში და სხვადასხვა ქალაქებში. ეს არის სლაიდი აშკენაზი ევროპელი ებრაელების შესახებ. 1914 წელს და ლაშა უკაცრავად გაწყვეტინებ, ომის შემდეგ მოხდნენ, როგორც ჩვენ სლაიდზე ეწერა, ხო? დიახ. ანუ ეს ყარაიმების სოხუმში გამოჩენა დაკავშირებულია მეორე მსოფლიო ომთან და მის ფენომენს. დიახ. ლევან 1941 წელს უკვე დაიწყო მოსახლეობამ ყირიმის დატოვება. მე ვსაუბრობ უმცირესობების ჯგუფებზე, იმიტომ რომ ისინი ხედავდნენ, რომ არ იყო სახარბიელო მდგომარეობა უმცირესობებისათვის. და მიუხედავად იმისა, რომ ყარაიმები ახერხებდნენ საკუთარი თავის ყირიმელ თათრებად გასაღებას და ამით ისინი მართალია ბევრი მათგანი გადაასახლეს, როგორც ყირიმელი თათრების დიდი უმრავლესობა, თუმცა იშვიათად იყო, რომ მათ აი ფაშისტური გერმანიის მიზნით იგდებდნენ ხოლმე ხელში და ისინი ხვდებოდნენ მასობრივი დახურების ადგილებში ასე შემდეგ. თუმცა 1941 წლიდან ისინი ძალიან აქტიურად იწყებენ, აი ესე გადმოდიან და აფხაზეთი არის ყველაზე კარგი რეგიონი, სადაც გროვდებიან აი ეს რუსეთის იმპერიიდან ჯერ 1914 წელს, შემდეგ უკვე საბჭოთა კავშირის დროს დევნილი ებრაული ჯგუფები. მათვის იქ ადგილზე არის იდეალური მდგომარეობა, მათ არავინ არ უშლით ხელს, რომ ქონდეთ სინაგოგა, არავინ უშლით ხელს, რომ თავზე ეხუროთ კიპა მამაკაცებს. და შესაბამისად 1945 წლისთვის რამდენიმე ტალღა არის ჩამოსული ყარაიმების აფხაზეთში და როგორც წეღანო ამბობდი, განსაკუთრებულად კარგი ურთიერთობა აქვთ ქართველ ებრაელებთან მათ, რადგან მათი პროფესიები შედარებით მსგავსი იყო ერთმანეთთან. უფრო ისეთი პროფესიები ქონათ, აი ხელოსნები იყვნენ, ვაჭრობაში იყვნენ ჩართულები და ძალიან კარგად უგებდნენ ერთმანეთს. ჰქონდათ, რა თქმა უნდა, შერეული ქორწინებებიც და შერეული ქორწინებები ებრაულ თემებში საერთოდ დიდი ნიშანი არის იმისა, თუ რამდენად მოსწონთ მათ ერთმანეთი. რაც შეეხება აშკენაზ ანუ ევროპელ ებრაელებს, ისინი აფხაზეთის სხვადასხვა ქალაქებში, აი მთელს რეგიონში ჩნდებიან პოგრომების შემდეგ. განსაკუთრებით ეს არის 1914 წლის შემდეგ, ძალიან ძალიან ბევრი ოჯახი გადმოდის საცხოვრებლად სოხუმში და სოხუმში უკვე თქვენ ამ პერიოდისათვის ნახავთ ძალიან ბევრ ბიზნეს, ძალიან ბევრ აფთიაქ, ძალიან ბევრ საიუველირო მაღაზიას, საათების მაღაზიას, რომლებიც ეკუთვნის აშკენაზ ანუ ევროპელ ებრაელებს. მათ გვარებს მარტივად არჩევენ ყველა სხვისგან, რადგან მათი გვარები თავდება ბერგით, მანით, ერით და ასე შემდეგ. აი აქ მაქვს ერთი ფოტოსურათი მოტანილი და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა
ნინა ალიმბარაშვილი შაინბერგს, რომელიც თბილისში ებრაული თემის ცხოვრებაში ძალიან აქტიურად არის ჩართული, ნინა იურიცაც ასწავლის თბილისში. მისი წინაპრები არიან სოხუმელი აშკენაზი ებრაელები, რომლებსაც ჰქონდათ ძალიან დიდი სტამბა, შეინბერგების სტამბა იყო, სადაც გამოიცემოდა აფხაზეთის რეგიონის ზოგადად პირველი გაზეთი, რომელსაც ერქვა სოხუმის განცხადებების ფურცელი. აი ეს პირველი გაზეთი, რომელიც ამ რეგიონში გამოიცემოდა, სწორედ იყო შეინბერგების სტამბის პროდუქტი 1908-1917 წლებში. აი ეს ფოტოსურათიც ნინა მომაწოდა, თვითონ მას აქვს ეს შენახული და ძალიან ბევრი სხვადასხვა სტამბა იყო ამ დროს, რომელიც ეკუთვნოდათ აშკენაზ ებრაელებს და ისინი საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ძალიან კარგად გრძნობდნენ თავს აფხაზეთში, იქნებოდა ეს სოხუმი გაგრა თუ ლიძავა, თუმცა 1990-იანი წლების დასაწყისში მათი უმრავლესობა, რა თქმა უნდა, წავიდა. თუმცა აი აშკენაზი ებრაელების შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო დინამიკა, რაც პირდაპირ კავშირში არის რა მდგომარეობაში არის სოხუმის ებრაული თემი დღეს 2021 წელს და ამაზეც მე აუცილებლად გესაუბრებით. რაც შეეხება ქართველ ებრაელებს სოხუმში, აი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი საარქივო ძველი ფოტოსურათი, რომელიც არის გადაღებული ქართულ სინაგოგაში. ეს არის აი შიგნით გადაღებული არის ეს ხედი და ყველაზე საინტერესო იცით რა არის? 1960-იან წლებში სოხუმის სინაგოგაში იყო საიდუმლოდ გაყვანილი სატელეფონო ხაზი. იქ ერთ-ერთი ადგილი იყო, სადაც ჩუმად იყო გამოყვანილი სატელეფონო ხაზი და მის შესახებ არც ნუ კაგებემ იცოდა და ამ თემა ძალიან კარგად შეინახა ეს საიდუმლო. და მხოლოდ მას შემდეგ, რაც არ ვიცი 30 და მეტი წლის შემდეგ ისინი წავიდნენ ისრაელში, მხოლოდ შემდეგ გაამხილეს ეს ინფორმაცია, რაც მათ ბავშვობიდან იცოდნენ, იმიტომ რომ ნუ უკვე ის თაობა, რომელიც პატარა იყო 60-იან წლებში, შემდეგ რა თქმა უნდა უკვე ასაკით უფროსი იყო რეპატრიაციის დროს 90-იანებში. და რაში იყენებდნენ ამ სატელეფონო ხაზს? ეს არის ძალიან საინტერესო, ისინი საუბარი არის იმაზე, რომ შეიძლება ისინი რაღაც ინფორმაციებს ღებულობდნენ სხვა ებრაული თემებისაგან. და თან ლევან იცით საინტერესო რა არის? იმ დროს, როდესაც 60-იანი წლებია და 70-იანი წლებია, გამოცხადებული არის ისრაელი აგრესორად, საბჭოთა კავშირი არის ანტიისრაელური პოლიტიკის მატარებელი, ამ პერიოდში სოხუმის სინაგოგაში ყოველ წელს ასეკის დღესასწაულზე, ანუ ფესახში, ჩამოდის მაცას შეკრები. და ეს შეკრები ძალიან სწრაფად ნაწილდება თემში, თუმცა რას აკეთებს ეს ქართული თემი ამ პერიოდისთვის? აცხობს თავის მაცასაც, რომელიც აწყვია სინაგოგის მაღაზიაში გასაყიდად. მაღაზიაში რა სინაგოგაში აწყვია და ვისაც სულ შეუძლია იყიდოს. ანუ თუ შემოწმებაზე ვინმე მოვიდოდა, მათ შეეძლოთ რომ ეთქვათ, რომ აი ჩვენი თუ აცხობთ ამ მაცას. აი ჩვენ გვაქვს საცხობი, აი რივკაზის და ვისაც უნდა შეუძლია რომ წაიღოს. თუმცა მათ ამ დროს უკვე აქტიურად ჰქონდათ საშუალება რომ მიიღოთ მაცა ისრაელიდან და აი ეს არის ერთ-ერთი ინტერვიუს ნაწილი, რომელიც მე ჩავწერე სოხუმელ ქართველ ებრაელთან, რომელიც ამბობს, რომ აი სასაჩუქრე შეფუთვებით ჩამოდიოდა ეს მაცას შეკრები სინაგოგაში, რომელსაც შემდეგ ძალიან აქტიურად ანაწილებდნენ თვითონ თემში, რომ სწრაფად გავრცელებული. მაშრადამე სოხუმში ებრაულ თემს კავშირი ჰქონდა ისრაელთან და იერუსალიმთან და იქიდან მოგონდა მას. 60-იანი წლებში ეს ალბათ ძარც ბერსირთულესთან იყო დაკავშირებული. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ჯერ რო დაამყარო მათთან კავშირები ეგ ერთი და მერე რო იმათგან მიიღო აი ეს ამანათები და კონდეს თვითონ იერუსალიმიდან ჩამოტანილი მათ. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი და ლევან აი ზუსტად როგორ შენ ახლა ახსენე და აი განმარტე ეს პროცესი, ეს კიდევ ერთხელ ამტკიცებს იმას თუ რამდენად თავისუფალი და რამდენად განსხვავებული იყო ქართველი ებრაელების ცხოვრება საბჭოთა კავშირში მცხოვრები ნებისმიერი სხვა ებრაული ჯგუფისაგან. იმიტომ რომ მათ უფრო მეტი თავისუფლებაც ჰქონდათ, ეს ერთი. და აი ეს სიტყვა მინდა რა ვიხმარო, უფრო მეტის გაბედვაც შეეძლოთ საბჭოთა ხელისუფლებისათვის. რადგან ისინი პირველ რიგში მაინც ქართველებად აღიქმებოდნენ და ჩვენ აი ამ ქართველ
ქართულმა იდენტობამ მათ რა პრობლემა შეუქმნა, ჩვენ აი ორ სლაიდში ვისაუბრებთ ახლა ამაზე, როდესაც უკვე შემდეგ ომი იწყება. რაც შეეხება თვითონ ალიას, აი ეს არის ერთ-ერთი პირადი ისტორია, ქალბატონი დალი, არაჩვეულებრივი ადამიანი არის, რომელმაც უამრავი ისტორია შემოინახა აფხაზეთის ებრაელობის და ძალიან ბევრი ისეთი დეტალი გამიზიარა, რომელიც საბოლოო ჯამში ძალიან საინტერესოს გახდის ჩემს სადოქტორო ნაშრომსაც და შემდგომში სხვადასხვა იდეებიც გვაქვს, რაზეც გვინდა რომ ვიმუშაოთ. ქალბატონ დალის აქვს ძალიან განსხვავებული ისტორია. მისი პაპა ის ბაბუას ეძახის, როგორც დასავლეთელი ქართველი. მისი ბაბუა მუშაობდა სინაგოგაში და ეს ბაბუა პატრონობდა იმ ტელეფონს. ჩვენ რო წეღან ვახსენეთ. და ბაბუს მოჰქონდა ხოლმე აი ეს შეკრებს. დალი ძალიან კარგად ახსოვს ეს ყველაფერი. მაცა შეკრები. ბაბუა დაკრძალული არის სოხუმში, ბებია დაკრძალული არის ისრაელში. ქალბატონი დალი არის ძალიან რელიგიური ოჯახიდან, აი ესეთი ორთოდოქსი ებრაული ოჯახიდან არის. დედამისი და მამამისი ძალიან კაცრად იცავდნენ ყველა დღესასწაულს, თუმცა დალი გაიზარდა ძალიან განსხვავებული. მიუხედავად იმისა, რომ მას ჰქონდა ძლიერი იდენტობა როგორც ქართველ ებრაელს, მას შეუყვარდა ქრისტიანი ქართველი. და შესაბამისად, როდესაც ოჯახი უნდა წასულიყო და გაეკეთებინა რეპატრიაცია ისრაელში, და მე მინდა რომ ჩვენ მსმენელებს აუხსნა ერთი რამ, რაც ძალიან კარგად იციან ჩვენმა ებრაელმა მსმენელებმა, მაგრამ აი არაებრაელებისათვის 88 წლამდე ჯერ კიდე, როდესაც ადამიანი ახდენდა რეპატრიაციას, ანუ ალიას და ადიოდა ისრაელში საცხოვრებლად, ეს ფაქტობრივად ნიშნავდა სამუდამო განშორებას ყველა იმ ადამიანთან, რომელიც რჩებოდა აქ. ყველა მათგანმა იცოდა, რომ ისინი ვერასოდეს ვეღარ დააბრუნდებოდნენ უკან საბჭოთა კავშირში, რადგან ისინი უარს ამბობდნენ საბჭოთა მოქალაქეობაზე. ისინი მიდიოდნენ ქვეყნიდან, მათ არ ჰქონდათ არანაირი საკუთრების უფლება, ისინი კარგავდნენ ყველაფერს, რაც ჰქონდათ საქართველოში. იქნებოდა ეს სახლი, მიწისნაკვეთი, ბინა, ყველაფერი, რაც მათ გააჩნდათ საქართველოში, მათი აღარ იყო. მათ აღარ ჰქონდათ არანაირი საკუთრების უფლება, მათ აღარ ჰქონდათ მოქალაქეობის უფლება და ისინი სამუდამოდ ემშვიდობებოდნენ ერთმანეთს. ამიტომ ამ დროს ოჯახების განშორება და განცალკევება იყო ძალიან დიდი ტრაგედია, რადგანაც ბევრმა ადამიანმა ვერასოდეს ვეღარ ნახა საკუთარი მშობელი, საკუთარი შვილი. და აი ეს ისტორიაც ესეთი სევდიანი იყო, თუმცა მათ შეძლეს მოგვიანებით ახლოებით რამდენიმე წლის შემდეგ ერთმანეთთან შეხვედრა. და დალიმ გადაწყვიტა, რომ რჩებოდა საქართველოში, რჩებოდა სოხუმში თავის ქრისტიან მეუღლესთან და მას კგბ მოსთხოვა, რომ წასულიყო კგბ-ში დედმამასთან ერთად და მაშინ, როდესაც დედმამა მიიღებდა ნებართვას, რომ დაეტოვებინათ საბჭოთა კავშირის სამუდამოდ, დალის ოფიციალურად უნდა ეთქვა უარი ისრაელში გამგზავრებისაგან, რომ მისი ყველა საბუთის ანულირება მომხდარიყო. და ის იხსენებს, როდესაც კგბ შენობაში შევიდა მშობლებთან ერთად, როგორი მძიმე საუბარი შედგა კგბ-ს თანამშრომელსა და მის ასაკოვან მშობლებს შორის და როგორ კარგად დაუწყეს ლაპარაკი დალის, რადგანაც მან დარჩენა გადაწყვიტა საქართველოში. და ეს იყო მისთვის პირველი მომენტი, როდესაც მან იგრძნო ანტისემიტიზმი საბჭოთა კავშირში, რას ნიშნავდა. როდესაც აი ამ არჩევანის გამო მისი მშობლები ესეთი ამრეზის სამიზნეები გახდნენ, მას კი არ ვიცი, ლამის დიდი მადლობები გადაუხადეს და როდესაც მისმა დამ იგივე გააკეთა, მისი და საერთოდ გმირად გამოაცხადეს და მეორე დღესვე აღუდგინეს მას საბჭოთა მოქალაქეობა. რა შეეხება აფხაზეთის ომის დასაწყისს და ებრაულ თემს, სანამ გადავალ მანამდე მოგიყვებით, რომ 1993 წლამდე სოხუმში იყო ორი სინაგოგა. იყო ქართული და იყო ევროპელი ებრაელების, რომლებსაც იმ პერიოდისათვის რუსის ებრაელებს ეძახდნენ. თემებს შორის განსხვავება, რა თქმა უნდა, დიდი იყო. ისინი ძალიან კაცრად იცავდნენ განსხვავებებს ერთმანეთში, იქნებოდა ეს ყოფით საკითხებში თუ წესებსა თუ ტრადიციებში.
და 1993 წლისთვის თემი ჯერ კიდე ძალიან ძლიერია მიუხედავად აი ამ ყველა დაპირისპირებისა. თუმცა სანამ მოხდება თვითონ ომი, ძალიან მძიმე ფაქტი მოხდა სოხუმის ქართულ სინაგოგაში. აი ეს არის აქ მოყვანილი წინადადება, არის ინტერვიუს ნაწილი, რომელიც მე მაქვს ჩაწერილი ადამიანთან, ან რომელმაც ეს ყველაფერი გაიგო და ის ამბობს, რომ ერთხელ აფხაზების სინაგოგაში შევიდნენ. იცოდნენ, რომ ქართველი ებრაელები იყვნენ იქ და გააფრთხილეს. ნუ გაიძახით, რომ ქართველი ებრაელები ხართ. ნუ ამბობთ, რომ ქართველები ხართ. თორემ მათთან ერთად დაგწოვთო. საშინელი ზეწოლა იყო. აი ეს იყო პირველი მომენტი, როდესაც სოხუმის ქართველ ებრაულ თემს დევნა დაუწყეს იმის გამო, რომ ისინი ჯერ ქართველები იყვნენ, მერე ებრაელები. და ისინი გააფრთხილეს, რომ თქვენან იტყვით, რომ ხართ ებრაელები და იქნებით თქვენთვის წყნარად. და ნუ ამბობთ, რომ ქართველი ებრაელები ხართ. ეს იყო მომენტი, რომელმაც ლევან ძალიან ბევრი ოჯახი აიძულა, რომ ამდგარიყო და წასულიყო. და ამ ოჯახებმა ძალიან უცნაურად დატოვეს საქართველო და მე ხა თქვენ მოგიყვებით ძალიან საინტერესო სპეცოპერაციის შესახებ, რომელზეც ძალიან მწირი არის ინფორმაცია საქართველოში. ისრაელში ბევრმა ადამიანმა იცის ამის შესახებ, რადგან თვითონ იყვნენ ამ პროცესის მონაწილეები და აი შეგვიძლია დავიწყოთ. ლევან, შეხედე, ეს არის საგაზეთო ნომერი, რომელიც არის დაბეჭდილი 1993 წლის 30 სექტემბერს. ანუ რამდენიმე დღე არის გაცული სოხუმის დაცემიდან და ძალიან დიდი ტრაგედია არის მომხდარი, უამრავი ადამიანი არის ეთნიკური წმენდის შედეგად ძალიან რთულ გზას დამდგარი. გამოდის გაზეთი ამერიკაში 1993 წლის 30 სექტემბერს და აქ არის საუბარი იმაზე, რომ 30 სექტემბრამდე ხუთი სპეციალური რეისი არის შესრულებული საქართველოდან, რომლითაც 1000-მდე ებრაელი არის გამოყვანილი აფხაზეთის სხვადასხვა რეგიონიდან და პირდაპირი რეისით არის ჩაფრენილი ისრაელში. ჩვენ ახლა ვისაუბრებთ იმაზე, თუ ვის გამოყავდა ეს ადამიანები და როგორ გამოყავდათ. ესე იგი, ხუთი სპეცრეისი არის შესრულებული, 1000-მდე ადამიანი არის გაყვანილი და მოდით ახლა ვისაუბროთ, თუ ვინ აკეთებს ამ ყველაფერს. ამ ყველაფერში ჩართული არის ებრაული სააგენტო, რომლის იმ პერიოდში წარმომადგენელი არის ბარუკ გური, რომლის ანუ ნამდვილი გვარი არის გურევიჩი. თუმცა მან რეპატრიაციის შემდეგ საკუთარ გვარს უფრო ისეთი ებრაული ჟღერადობა მისცა და ეს ბატონი 1993 წელს მართავს ებრაული სააგენტოს აღმოსავლეთ ევროპის დეპარტამენტს და ის ძალიან აქტიურად არის ჩართული კონკრეტულად აფხაზეთიდან, სოხუმიდან და სხვა ქალაქებიდან გამოიყვანოს ებრაელები და ისინი წაიყვანოს ისრაელში. როდესაც ამ საკითხზე ჩვენ საუბრობთ ხოლმე ეთნიკურ აფხაზებთან, რომლებიც ცხოვრობენ დღემდე სოხუმში და მათ ვეკითხებით, მათთანაც ამასთან აკავშირებით არის ძალიან მწირი ინფორმაცია. თუმცა ფაქტი არის შემდეგი, რომ როდესაც დაიწყო დაძაბულობა და უკვე შესამჩნევი გახდა ის, რომ ადამიანები რთული ბედის ქვეშ ცხოვრობდნენ აფხაზეთის თელს რეგიონში, დაიწყო ისრაელში იმაზე ფიქრი, რომ გამოეყვანათ ქართველი ებრაელები, იქნებოდნენ ესენი ყარაიმები თუ ევროპელი ებრაელები და წაიყვანათ ისინი საცხოვრებლად ისრაელში. აი ჩვენ ახლა გადავალთ აი ამ ნიუსის უფრო ისე აქტიურ განხილვაზე და აქ არის საუბარი, რომ გურევიჩისთვის, ანუ გურისთვის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი იყო პრეზიდენტ ედუარდ შევანაძის მიერ დაკეთებული განცხადება აფხაზეთთან დაკავშირებით, სადაც ის ამბობს, რომ შექმნილ ვითარებაში მოსალოდნელი არის დაპირისპირება ეთნიკურ უმცირესობებს შორის და სწორედ გურევიჩი თვლის, რომ ამის მიზეზი იქნება ის, რომ იუდეველები დაიწყებენ ფიქრს რეპატრიაციაზე. მათ თუ მანამდე რეპატრიაცია არ უნდოდათ, ისინი გადაწყვეტენ, რომ ადგნენ და წავიდნენ. ამ წუთისათვის საქართველოში დაახლოებით 16,000 ადამიანი არის ოფიციალურად, რომელიც წარმოადგენს ებრაულ თემს მთელი ქვეყნის მასშტაბით, აქ შედის როგორც თბილისი, ბათუმი, ქუთაისი, ცხინვალი, სოხუმი, გაგრა და ასე შემდეგ.
თუმცა ებრაული სააგენტოსთვის მარტო აფხაზეთის ომთან დაკავშირებული ვითარება არ იყო რთული. მათ ასევე ენიშნათ ქუთაისში მომხდარი არაერთი დაპირისპირება ამ დროს, სადაც მოკლედ აი ეს როგორ თქვა, გარდა იმისა, რომ აი სამეგრელო სხვადასხვა ქალაქებში მაშინ ხედრიონი ესე ძალიან აქტიურად დათარეშობდა, გზადაგზა ისინი ქუთაისშიც ახერხებდნენ, რომ გაჩერებულიყვნენ და ქუთაისელ ებრაელებთანაც მოეკითხათ ხოლმე ის, რაც მათ არ ეკუთვნოდათ, თუმცა თვლიდნენ, რომ რაღაცნაირად მათ ამის უფლება ჰქონდათ. შესაბამისად, გურისთვის, ანუ გურევიჩისთვის, მანიშნებელი იყო ქვეყანაში არსებული დაძაბულობა და მათ ძალიან აქტიურად დაიწყეს მონაცემების შეგროვება, აი მონაცემთა ბაზების დონეზე გროვდებოდა ინფორმაცია, რომელ ქალაქში რომელი ოჯახი იყო ებრაული წარმომავლობის. მათთან მიდიოდნენ და ეუბნებოდნენ, რომ თქვენ თუ გაქვთ საბუთები წესრიგში, წარმოადგენთ საბუთები და აი ამადამ დღეს ჩვენ წინასწარ ესე ვერ გეტყვით როდის, მაგრამ ზად იყავით იმისთვის, რომ ჩვენ თქვენ გაგიყვანთ. ამ პერიოდისათვის ბევრ ებრაულ ოჯახს განადგურებული აქვს საკუთარი ებრაული წარმომავლობის დამადასტურებელი საბუთები, რადგანაც ეს გრაფა საბჭოთა კავშირის დროს წარმოადგენდა პრობლემას და ბევრი მათგანი ვერ ნახულობს საბუთებს, ვერსად არც დაბადების მოწმობები აქვს შენახული, არც არაფერი, და მათ აძლევენ უფლებებს, რომ გამოითხოვონ ქეთუბები, ანუ ქეთუბა არის ქორწინების ასე ვთქვათ მოწმობა. ესეთი უნიკალური დოკუმენტი არის ებრაულ თემში, რომელიც ასე ვთქვათ ივსება ქორწინების დღეს და საინტერესო არის ის, რომ უკან ადრე იწერებოდა ის მზითევი, რომელიც მოქონდა პატარძალს. როა ესეთი ასე ვთქვათ ქორწინების ხელშეკრულებად შეიძლება დავარქვათ თანამედროვე ენაზე ამას მარტივი ენით. და მათ აძლევენ უფლებას, რომ ქეთუბები, აი ბებოებს და ბაბუებს და პაპებს მოაძებნინონ და ნუ ის ქალთან ინახებოდა ზოგადად ქეთუბა ყოველთვის და აი ესე სხვადასხვა საბუთებით ისინი ახერხებენ, რომ აი ეს ადამიანები ქეთუბები შემორჩენილი იყო, ხო, ადგილობრივი შემორჩენილი იყო. დიახ, დიახ, იყო ოჯახები, რომლებსაც ჰქონდათ 19 საუკუნის ქეთუბები შენახული და აი ამ საბუთებით შეძლეს, რომ დაემკვიდრებინათ და გაიყვანეს. თუმცა აქ არის საუბარი იმაზე, რომ სოხუმის მაცხოვრებლების 200-მდე ებრაელმა კატეგორიული უარი განაცხადა გასვლაზე. ბოლო თვითფრინავის რეისეც კი, რომელზეც მათ ძალიან ელოდებოდნენ და მათ ჰქონდათ ადგილებიც იმისთვის, რომ იქასულიყვნენ, ისინი არ წავიდნენ. და მოკლედ ძალიან რთული ვითარება შეიქმნა, რადგან ბევრი დასახლებული პუნქტი, სადაც ისინი კომპაქტურად ცხოვრობდნენ, იცხრილება დაიწვა, ბევრი დაპირისპირება იყო, თუმცა ეს 200-მდე ადამიანი უარს ამბობს ქვეყნის დატოვებაზე. ისინი ამბობენ, რომ ჩებიან საქართველოში, ჩებიან სოხუმში, რადგან მათ სჯერათ, რომ ყველაფერი დაალაგდება და გამოსწორდება. მათი ნაწილი ვერ ტოვებს საკუთარ უძრავ ქონებას, რადგან ეშინია, რომ თუ წავა, მას არაფერი არ ექნება და ურჩევნია იქ იყოს, სადაც რაღაცა ეკუთვნის, ვიდრე წავიდეს იქ, სადაც არაფერი ექნება. ამ 200 ადამიანიდან 85% არის ევროპული წარმოშობის, ანუ აშკენაზები არიან. ქართველები არ დარჩენილან, ნუ 1-2 თუ დარჩა, ისიც შერეულ ქორწინებებში მყოფი ადამიანები იყვნენ და ამითი თითქოს დაიცვეს საკუთარი თავი, ნუ აფხაზი მეუღლეები ყავდათ და ამიტომ დარჩნენ. ეს ადამიანები შემდეგ გამოჩნდებიან ერთ-ერთ წერილში და მე მინდა რომ პირდაპირ ამ წერილზე გადავიდეთ ახლა ჩვენ. ეს არის 2004 წელს გადაღებული ფოტოსურათი სოხუმის სინაგოგის. აი თქვენ ხედავთ ახლა მოხუცი ადამიანის ხერდან კიპაში. უკანანის ისრაელი. ჩვენ წინა სლაიდებზე ვნახეთ იგივე სინაგოგის ძველი ფოტო. დიახ, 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 იგივე სინაგოგის ძველი ფოტო არის და 2004 წელს რუსულენოვანი გაზეთი არის ესეთი, რომელშიც მხოლოდ ებრაული თემატიკის მასალა ქვეყნდება, მას ქვია ლეხაიმ, სადაც წერილს აქვეყნებენ აფხაზეთში დარჩენილი აშკენაზი ებრაელები. მათი ერთ-ერთი ხელმძღვანელი ლევ ხაიკინი, რომელიც წერს, რომ ეს არის წერილი ქვეყნიდან, რომელიც მსოფლიოს რუკაზე არ არსებობს. საუბარია აფხაზეთზე. მას უწოდებენ თვითაღიარებულ რესპუბლიკას. ხოლოდ მის მოსახლეობას კი სეპარატისტებს. აქ ცხოვრობენ
უფრო სწორედ კი ცდილობენ გადარჩნენ სხვადასხვა წარმომავლობის მქონე ადამიანები, მათ შორის ებრაელებს. მოკლედ, აი ამ წერილში არაფერი არ არის საუბარი იმაზე, თუ ანუ ისინი არ წერენ არაფერს კომპლექსს, ისინი უბრალოდ ამბობენ, რომ აი ჩვენ ვცდილობთ, რომ გადავრჩეთ. ჩვენ ვერ ვტოვებთ სინაგოგას და გვჭირდება დახმარება. ამავე წელს ხდება ერთი ძალიან უცნაური რაღაცა, რომელიც შემდეგ არცერთ აი ესეთ მსგავს სიტუაციაში არ მომხდარა. საქართველოში ამ დროს ისრაელის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი არის რივკა კოენი. ქალბატონი, ანუ ქალი ელჩი ყავს. 2004 წელს რივკა კოენი ოფიციალური ვიზიტით ჩადის სოხუმში. სადაც მას ხვდებიან სინაგოგაში, აჩვენებენ ყველაფერს, ათვალიერებინებენ და მასთან ერთად ასევე მიდიან არაერთი სააგენტოს წარმომადგენლები, იქნება ეს სოხნუთი თუ ჯოინტი. ეხლა რატომ მინდოდა რომ ეს ფაქტი აღმენიშნა? საინტერესო არის იმ თვალსაზრისით, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ 1991 წლის შემდეგ ეს ფაქტიურად იყო ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, როდესაც ისრაელის ელჩს მისცეს უფლება, რომ ჩასულიყო სოხუმში, ენახა სინაგოგა, მოენახულებინა მოხუცები და ასე შემდეგ. და მე ყოველთვის მგონია ხოლმე, რომ შეიძლება აი ეს საკითხი, ზოგადად ეს ჩვენი საერთო ებრაული მემკვიდრეობის შესწავლის თემა, იყოს კარგი საშუალება კონფლიქტის ტრანსფორმაციის და მშვიდობის მშენებლობის პროცესში. ამაზე შეგვიძლია შემდეგ ვისაუბროთ, ეს შორს წაგვიყვანს, უბრალოდ მაინც მინდოდა რომ მეხსენებინა. რაც შეეხება სომხუმის ებრაულ თემს დღეს, მას სათავეში უდგას ალექსანდრე მალისი, აი თქვენ ხედავთ ალექსანდრეს ფოტოს, კიპა ახურავს თავზე. ალექსანდრე არის, აი წეგან ერთ-ერთ სლაიდზე მე ვახსენე, პოგრომების დროს ევროპაში, როდესაც ხდებოდა აი პოგრომი, წინა ლექციაზეც ვახსენეთ, ეს იყო ადგილობრივი მოსახლეობის თავდასხმა ადგილობრივი მოსახლეობის ჯგუფზე, მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი იყვნენ ებრაელები. ეს ძირითადად ხდებოდა მართლმადებლური დღესასწაულების დროს, მათ აწიოკებდნენ, კლავდნენ, აუპატიურებდნენ, ქონებას ართმევდნენ და მოკლედ ნუ საშინელ დღეში აგდებდნენ და სოფლიომ ამ მოვლენას თარგმანი არ მოუძებნა და პოგრომი დარჩა პოგრომად ყველა ენაზე. ალექსანდრე მალისი არის პოგრომების დროს დევნილი აშკენაზი ებრაელების შთამომავალი. კერძოდ ლიტველი და ბელარუსი ებრაელების შტოდან მოდის მისი ოჯახი და მისი გვარი და მისი მშობლები იყვნენ იმ ადამიანთა შორის, რომლებმაც აი ეს 200 ადამიანი რო იყო, რომელიც არ წავიდა ისრაელში სპეციალური რეისით და დარჩა რეგიონში საცხოვრებლად. აი სწორედ მისი მშობლები იყვნენ აი ამ ჯგუფშიც. ქვემოთ სურათზე თქვენ ხედავთ ფოტოსურათს, რომელიც არის გადაღებული დაახლოებით 4 წლის წინ. აქ არის რამდენიმე მოხუცებული ადამიანი და ორი ქალბატონი, ერთი ახალგაზრდა გოგონა, რომელიც ესწრება ლოცვას. აქ არის როშაშანას დღესასწაული, ეს არის ებრაული ახალი წელი, რომელიც ანუ შემოდგომას ემთხვევა ხოლმე და აი ამ დღესასწაულზე არის ნაჩვენები. თვითონ თემს რაც შეეხება, დაახლოებით 128 ებრაელი არის 2016 წლის მონაცემებით, რომელიც ცხოვრობს სოხუმში. მათ ყავთ საჭირო რაოდენობა იმისათვის, რომ შეასრულონ ლოცვა და ამ რაოდენობას ქვია მინიანი და აქ მოქმედებს ასევე საქველმოქმედო ფონდი იმედი თვითონ აი ამ სინაგოგის შენობაში, რომელიც ეხმარება გაჭირვებულ ებრაელებს, რომლებსაც აქვთ ებრაული ფესვები, იქნება ეს პირველი თაობა, მეორე თაობა, მესამე თუ ასე შემდეგ. ეს რაც შეეხებოდა სოხუმის ებრაულ თემს და ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ და ვისაუბროთ ცხინვალთან დაკავშირებით, იქაც არანაკლებ საინტერესო ამბები გველოდება. ეს სლაიდი ჩვენ წინაზეც გამოვიყენეთ და მაინც კარგია რომ ახსენოთ. ვახუშტი ბატონიშვილმა თავის სამეფოს აღწერასა სამეფოსა საქართველოსაში ცხინვალი აღწერა როგორც ქალაქი ცხინვალი, სადაც ცხოვრობენ ქართველები, სომხები და ებრაელები. 1770 წლის დემოგრაფიული ნუსხაც დაცული არის ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში და ძალიან კარგი ინფორმაციას აერთიანებს იმ გვარებზე, რომლებიც ცხოვრობენ ცხინვალის რეგიონში სხვადასხვა სოფლებსა და ქალაქებში. აი აქ ერთ-ერთი არის მაგალითად აკავ ურია ისრაილაშვილი, ისრელა,
და სურიელა ბოგანო კომლი ა, ანუ ბოგანო ამ შემთხვევაში გლეხი ინგულისხმებოდა, ნუ არ წავიდეთ შორს. და აი ეს არის თვითონ რაც შეეხება სტატისტიკას. თქვენ ფოტოსურათზე ხედავთ საბჭოთა კავშირის ბოლო წლებში გადაღებულ ფერადი ფილმიდან არის ეს ამონარიდი, რომელიც გადაიღეს ქართველ ებრაელებზე. ეს გახლავთ რაბინი მანაშეროვი, რომელიც არის აი სოხუმის სინაგოგის ამაზე კარგი ფოტოსურათი სამწუხაროდ არ არსებობს. აი ეს არის გადაღებული მაშინ, როდესაც სინაგოგა ჯერ კიდე ძალიან აქტიური იყო, ძალიან მოწესრიგებული იყო, არ ქონდა არანაირი პრობლემა და ეს ბატონი, ამ ბატონს ძალიან ბევრი ადამიანი იცნობს ახლა, ვინც ისრაელში ჩვენს ლექციას ნახავს და გაახსენდებათ, რომ სწორედ მან დააქორწინა ბევრი მათგანი ცხინვალის სინაგოგაში. რაც შეხება სტატისტიკას, მე სტუდენტი მყავდა გასულ სემესტრში მანაშეროვი და უნდა მანაშეროვი უთხრად, რომ აი როგორი მოგვარე ხოლია. დიახ, მანაშეროვები ძირითადად მანაშეროვების დიდი უმრავლესობა არიან ქართლელი ებრაელები. გორი, ცხინვალი, სურამი, ქარელი, გარშემოსოფლები, ხაშური. თუმცა რა თქმა უნდა, ახალციხეშიც ნახავთ მანაშეროვებს. 1886 წლის აღწერის მიხედვით ქალაქ ცხინვალში 3832 ადამიანიდან 1953 არის ქართველი ებრაელი. ზოგადად ცხინვალში მე-19 საუკუნეში და მე-20 საუკუნის დასაწყისშიც ძირითადად ცხოვრობდნენ ქართველი ებრაელები, საუბრობდნენ ქართულ ენაზე და მათი დიდი დამსახურება არის, რომ ამ რეგიონში ქართული ენა ყოველთვის ძალიან აქტიურად გამოიყენებოდა და 1922 წელს უკვე ჩნდებიან ოსები ქალაქში. მანამდე ისინი სულ რამდენიმე ოჯახი ცხოვრობს და ამ პერიოდისთვის ჯერ კიდევ ებრაელები არიან 1951, ოსები 613, 765 სომეხი და 1426 ქართველი. ლევან, ეხლა აქ რა არის საინტერესო? აი ეს აღწერა 1922 წელს, რომელიც არის ჩატარებული, აქ ადამიანებს ეკითხებიან, რომ შენ რომელი ებრაელი ხარ? ქართველი ხარ თუ სხვა? და ამ დროს აქ ძალიან ბევრი ადამიანი არის, რომელიც წერს, რომ არის ისრაელელი. ანუ ამბობს, რომ ჯერ კიდე ნუ არ არის ისრაელის სახელმწიფო შექმნილი. თუმცა ის ამბობს, რომ მე ვარ ისრაელელი. 30-იან წლებში არის არაერთი ებრაული კოლმეურნეობა შექმნილი აი ცხინვალის ზოგადად რეგიონში. თუმცა ძალიან ბევრი დაპირისპირება არის ქართველ ებრაელებსა და ეთნიკურ ოსებს შორის, ძალიან ბევრი. აი ებრაულ კოლმეურნეობაში ლაშა რას გულისხმობ, რომ ეს იყო კოლმეურნეობები, სადაც მხოლოდ ებრაელები იყვნენ? სადაც მხოლოდ ებრაელები იყვნენ დასაქმებულები, დიახ, სადაც მხოლოდ ისინი მუშაობდნენ და ძალიან ისეთი ბევრი მასალა შემოგვჭა ჩვენ, რომელიც აი ამ კოლმეურნეობების ცხოვრებას ასახავს. ეს იყო ძალიან რთული რამა. კიბუცების წინაპირობებს გმირდნენ. დიახ, ძალიან სწორი შენიშვნა, ლევან, ძალიან დიდი მადლობა. ზუსტადაც რომ კიბუცების წინაპირობა იქნებოდა ქალაქ ცხინვალის გარშემო მდებარე სოფლებში, სადაც ისინი აი ამ კოლმეურნეობებში იყვნენ აქტიურად დასაქმებულები. თუმცა ოსურ მოსახლეობის მატებასთან ერთად უფრო და უფრო მეტი დაპირისპირება იქნებოდა ცხინვალში მცხოვრებ ქართველ ებრაელებს შორის, რადგანაც ძირითადად აი მიწის დავის საკითხები ყოველთვის იყო ხოლმე აი ამ ორ ეთნიკურ ჯგუფს შორის. და არაერთი შემთხვევა იყო, როდესაც აი მაგალითად ებრაული ოჯახი წერდა წერილს და ითხოვდა, რომ მოგვეცით მებართვა, გადავიდეთ სხვაგან საცხოვრებლად, ჩვენ აქ ცხოვრება აღარ შეგვიძლია. და ხდებოდა, რა თქმა უნდა, გორში მიდიოდნენ ხოლმე ძირითადად მაინც. ეს არის ულამაზესი და უშვენიერესი ქალბატონი სილვას ბავშობა, სილვა იოსებაშვილის ბავშობა. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა მოუხადო ქალბატონ სილვას, სილვიკოს, რომელიც ამ ვიდეოს ქალაქ ბათიამში ზუსტად ვიცი რომ აუცილებლად ნახავს. ეს არის მისი მოგონება თუ როგორ? მივესალმოთ. აი ეს არის პატარა სილვიკო, რომელიც იხსენებს, როგორ დაიწყო ცხინვალის ებრაელობის რეპატრიაცია და მათი წასვლა ისრაელში, ალია. ნუ, გზა გაიხსნა, მიემგზავრებოდნენ ადამიანები, ჯერ ქარელის და ხაშურის სოფლებიდან დაიწყეს ასვლა და მოკლედ აი სილვას ახსოვს, რომ შეიკრიბებოდნენ თურმე ესე ბინაში, აიღებდნენ, აი მაშინ
საქართველოში სახლებს რო აშენებდნენ ეს მეორე სართულს იატაკს პოლს ეძახდნენ, ანუ პოლის იატაკიო. აი ამ დიდ ფიცრებს აიღებდნენ, შეკრავდნენ დიდ ყუთებს და შემდეგ ამ ყუთებში აწყობდნენ ყველა ნივთს, რომელიც სურდათ რომ წაიღოთ თან. გაეტანათ ისრაელში. ეს ყუთები იგზავნებოდა ბათუმის გავლით ისრაელში, ანუ როდესაც ადამიანები ტოვებდნენ ცხინვალს და მიდიოდნენ საცხოვრებლად ისრაელში სამუდამოდ, მათი ყუთები ბათუმიდან მიემგზავრებოდა ხოლმე მათ მომავალ საცხოვრებელ ქვეყანაში. აქ არის ერთი ძალიან საინტერესო ფაქტორი, უამრავ ადამიანთან მისაუბრია თუ რანაირად ხორციელდებოდა ეს რეპატრიაცია. ხშირად განსაკუთრებით კი აი ქართველებს გონია ხოლმე, რომ აი ხო აი ებრაელები ადგნენ და წავიდნენ. ადგნენ, წავიდნენ ერთად. ეს იყო ურთულესი პროცესი, რადგან ისინი ფაქტიურად ბევრი მათგანი სამუდამოდ ემშვიდობებოდა საკუთარ მეზობელს, საკუთარ ახლობელს, საკუთარ ნათესავს. და პირველი შემთხვევა იყო აი ეს, როდესაც სილვიკოს და დედამის ქალბატონ ლუიზა ბინიაშვილს ვესაუბრებოდი, როდესაც მათ ახსენეს, რომ ძალიან ბევრი ქართლელი ებრაელი იმის გამო ვერ მიდიოდა და წლიდან წლამდე გადავადებას ახდენდა რეპატრიაციას, რომ ვერ მიყავდა თავისი საყვარელი ცუგა. ზაღლის წაყვანის უფლებას არ აძლევდნენ და ბევრი მათგანი არ მიდიოდა და რჩებოდა იქ, რადგანაც ზაღლის გარეშე არ უნდოდა საქართველოს დატოვება. აი ეს იყო პირველი ესეთი თან ძალიან ისეთი სევდიანი და თან ძალიან რაღაც ისეთი ადამიანური ისტორია, რომ აი როგორ შეიძლება ადამიანს უყარდეს თავისი ოთხფეხა მეგობარი, რომ მის გამო ამბობდეს უარს იმ მიწაზე ასვლაზე, რომლისთვისაც მისი წინაპარი ლოცულობდა ამდენი საუკუნების განმავლობაში. შემდეგ სლაიდზე ჩვენ ხედავთ სილვას ბებიას, ქალბატონი სიმხა შაფთოშვილი იოსებაშვილი, რომელიც საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების კავშირის სსრკ-ის დეპუტატი იყო ცხინვალის რეგიონიდან. ქალბატონი სიმხას სახელი ივრითზე ნიშნავს სიხარულს და ბედნიერებას და მოკლედ ქალბატონ სიმხას ჰქონდა ძალიან დიდი როლი ცხინვალის ებრაელების ცხოვრებაში. გარდა იმისა, რომ ის იყო დეპუტატი, ის ამ დეპუტატობას ძალიან საინტერესო მიზნებისათვის იყენებდა. ეს ადამიანი სულით ხორცამდე იყო სოციალური თანასწორობის მომხრე. გარდა იმისა, რომ თავად აყენებდა ქაშერ ღვინოს, ჰქონდა თონე, სადაც აცხობდა ნაზუქებს და ყველაფერს, ასევე ცდილობდა, რომ მდიდარი ებრაელებისაგან თანხა აეგროვებინა და ეს მიეცა გაჭირვებული ებრაელებისათვის. ქალბატონმა სიმხა შაფთოშვილმა ზუსტად იცოდა, რომელი იყო მდიდარი ოჯახი, რომელი იყო გაჭირვებული ოჯახი, რომელი ოჯახის ბავშვი ჭირდებოდა დახმარება და შესაბამისად ის ცდილობდა, რომ არც ერთი ბავშვი არ დარჩენილიყო განათლების მიღების გარეშე, მხოლოდ იმის გამო, რომ მათ არ ქონდათ სახსრები და მათი ოჯახი იყო გაჭირვებული. აი ეს იყო ძალიან მაშასადამე საზოგადოებრივი მოღვაწე გამდულად, ხო? ნამდვილად, რომელიც მხოლოდ ერთი სფეროთი არ შემოიფარგლებოდა და ცდილობდა აი ამ საჯარო სიკეთის დამკვიდრებას ცხინვალში. ნამდვილად, ლევან, აი ზუსტადაც რომ საჯარო სიკეთის დამკვიდრებას ცდილობდა და ის არაერთხელ გაიხსენეს შეხვედრების დროს ცხინვალში. და არაერთი რაღაცა პატარა გადაცემაც კი იყო მასთან დაკავშირებით მომზადებული, როგორც აი ებრაელი ქალი დეპუტატი იმ ფონზე, რომ ანტისემიტიზმი გუგუნებს საბჭოთა კავშირში, ეს ქალი აი ესე საზოგადოებრივ სიკეთისათვის ესე აქტიურად იბრძვის. ეს არის შემდეგი სლაიდი და აქ უკვე ვისაუბრებთ ჩვენ შეერეღებულ დაპირისპირებაზე, რომელიც უკვე იწება. აქ ფოტოზე თქვენ ხედავთ ქალბატონი სიმხას ვაჟიშვილი, ბატონი ხაიმი და მისი ძალი ქალბატონი ლუიზა. მათ აქვთ ძალიან ემოციური და სევდიანი ისტორია, რადგან ისინი არიან ერთ-ერთი ბოლო ებრაული ოჯახი, რომლებმაც 1993 წელს დატოვეს ცხინვალი და გადმოვიდნენ საქართველოს მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე. როდესაც დაიწყო ეს სამხედრო დაპირისპირება, ამ პერიოდისათვის ცხინვალში ცხოვრობს დაახლოებით 300-მდე ქართველი ებრაელი.
მათგან ნუ მხოლოდ რამდენიმე რჩება შემდეგ საცხოვრებლად ცხინვალში. განსაკუთრებით ესენი არიან მოხუცები, რომლებიც ვერ ტოვებენ საკუთარ სახლებს, ვერ ემშვიდობებიან საკუთარ მეზობლებს და ასე შემდეგ. ამ წვილს, რომელსაც თქვენ ფოტოზე ხედავთ, გარდაეცვალათ ახალგაზრდა ქალიშვილი 18 წლის ასაკში. ბევრად ადრე, სანამ დაიწყებოდა ეს შეერაღებული დაპირისპირება და მათ ჰქონდათ ძალიან ლამაზი სახლი. და მე ვიცი, რომ ქალბატონი ლუიზა არ გვიწყენს თუ გავიხსენებთ იმ ისტორიას, რომელიც მან მომიყვა, ძალიან სევდიანი და იცით როგორი ამბავი არის, აი რისი გაკეთება შეუძლია ადამიანს, აი ქალბატონ ლუიზაზე მაქვს საუბარი. მათთან მივიდა რამდენიმე ბოევიკი და უთხრეს, რომ ჩვენ ვერ ვიყოფთ თქვენ სახლს. ჩვენ ყველას გვინდა თქვენი სახლი. ყველას მოგწონს, როგორც გამოიყურება ეს სახლი. და ჩვენ არ გვინდა, რომ ერთმანეთს დავეჯახოთ, ასე ვთქვათ, და თქვენ გადაწყვიტეთ თუ ვის შეხვდება ის. ერთ-ერთმა მათგანმა პირობა მისცა ხაიმს და ლუიზას, რომ თუ ისინი მას დაუტოვებდნენ ამ ბინას, ის მთელი ცხოვრების განმავლობაში იზრუნებდა მათი ქალიშვილის საფლავზე, რომელიც რჩებოდა ცხინვალში. და წყვილმა მას დაუტოვა სახლი. და ლუიზა ბებიამ გაიხსენა ესეთი ძალიან სევდიანი ისტორია, რომ როდესაც ისინი ტოვებდნენ ცხინვალს, მან სახლი ისე დატოვა, ისე გააწყო თეთრეული, ისე გააწყო სუფრა, რომ თითქოს ვიღაცას ელოდებოდა და აი ესე მადლიანად გაწყობილი სახლი, ოთახები და სუფრა დატოვა და ისე გამოვიდა საკუთარი სახლიდან. მოგვიანებით დაახლოებით რამდენიმე წლის შემდეგ, ანუ ეს ომი უკვე დამთავრებული არის, თემი უკვე წასული არის ისრაელში საცხოვრებლად, ცხინვალელმა ებრაელმა ქალებმა შეაგროვეს თანხა და გააგზავნეს ცხინვალში, რათა ებრაულ სასაფლაოსთვის გაეკეთებინათ ძალიან კარგი ღობე. და დღეს, აი ზუსტად ეს მესერი ყველანაირად იცავს ამ თემის, არამხოლოდ თავად საფლავებს, არამედ ზოგადად მახსოვრობასაც ძალიან კარგად იცავს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი შენარჩუნებული და შენახული არის. მათ შეუძლიათ, რომ როდესაც ღმერთი ინებებს და ამ ყველაფრის ნახვა ადამიანებს შეეძლებათ, ისინი შეძლებენ და ჩავლენ და ყველა საფლავი ისე დახვდებათ, როგორც მათ ოდესღაც ისინი დატოვეს. ეს არის ფოტოები, თუ როგორ გამო ბინა ვინც მიიღო სახლი, ვისაც გადასცეს, იმან თუ შეასრულა პირობა თავისი პირობა. ლევან იმან შეასრულა პირობა. აი იმან შეასრულა პირობა სხვათა შორის და მე როდესაც ეს ისტორია მოვიხსმინე, აი დავფიქრდი, რომ ალბათ ყველა ადამიანი, რომელ მხარესაც არ უნდა ვიდგეთ ერთმანეთისგან, ჩვენ დაპირისპირებული ვართ, კონფლიქტის მხარეები ვართ, ვიღაცა სხვა მესამე მხარე ჩაერია და ამიტომ დავგაპირისპირე ერთმანეთს, როგორც არის, ვისაც უნდა რა უწოდოს, ყოველთვის არის რაღაც აი ძლიერი ადამიანური ფაქტორი, რომელსაც ალბათ ჩვენ როგორც ადამიანები უნდა ვეძებდეთ ხოლმე და ვეცადოთ, რომ ყველა სიტუაციაში და ყველა ადამიანის აქციაში რაღაცა ნათელი წერტილი მაინც დავინახოთ, რომელსაც ჩვენ ჩავეწირდებით. აი ჩემთვის ამ ეს ისტორია, რომელიც ლუიზა ბებია მომიყვა, ზუსტად აი ამის ძალიან კარგი მაჩვენებელი არის. ეს არის ებრაული უბანი დღეს, როგორ გამოიყურება ის. აი თქვენ ხედავთ, აქ ერთ-ერთი ფოტოსურათი არის მაღაზიის გისოსებში, თქვენ ხედავთ დავითის ვარსკვლავს, რომელიც ნიშნავს, რომ ოდესღაც ეს ეკუთვნოდა, ეს იყო ებრაელის საკუთრება. აქ ალბათ მაღაზია იყო განთავსებული, მეორე სართულზე ისინი ცხოვრობდნენ. აი პირველი სურათი შედარებით უფრო ისეთი მძიმე სანახავი არის. ეს უბანი პრაქტიკულად განადგურებული არის. ძალიან ცოტა რამ არის შემორჩენილი. 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომმა კიდევ უფრო მეტად დააზიანა ეს უბანი, რამე თუ იყო დარჩენილი მანამდე. ეხა უკვე მართლა ქვაქვაზე აღარ არის აქ დარჩენილი და ვერაფერს ისეც აღარ ნახავთ. და ამ წუთას თემი ძალიან
ჭიდროდ არის შეკრული ისრაელში, ისინი აგძელებენ ერთმანეთთან ურთიერთობას ზუსტად ისე, როგორც მანამდე ცხინვალში. საინტერესო არის ის, რომ როგორც ყველა ქართველისათვის არის ეს დამახასიათებელი, იქაც ყველას აქვს ზედმეტსახელი, ეს უცნაური სასაცილო ზედმეტსახელები, და იქაც ესე მოიხსენიებენ ხოლმე ერთმანეთს, რომ აი ხა იმასთან ვიყავი, იმისგან გადმოვედი. ამ ფოტოზე თქვენ ხედავთ, ეს არის ძალიან ნიჭიერი მხატვრის, ქართველი ებრაელი მხატვრის ხუნდიაშვილის მიერ შესრულებული ნახატი, სადაც არის ნაჩვენები ცხინვალის ებრაული თემის თავკაცები, მოდით ასე ვთქვათ. მათ შეაგროვეს სხვადასხვა ფოტოსურათები ოჯახებიდან და აი ეს სურათი არის ხატი ერთდროს ძალიან ძლიერი თემის, სადაც თითქმის ყველა თავკაცი იქნებოდა ეს თემის გავლენიანი ფიგურა, სასულიერო პირი თუ ასე შემდეგ, არიან აი აქ შეკრებილები მაგიდასთან და თითოეული ეს მათგანი არის რეალური პიროვნება. ისინი ცხოვრობდნენ ცხინვალში, ქმნიდნენ ძალიან აქტიურ და ძლიერ ებრაულ თემს, და აი თითქოს ეს ფოტოსურათი არის სამახსოვრო იმ ყველა ადამიანისა, რომელიც ერთდროს იქ მოღვაწეობდა და ხელს უწყობდა აი ამ ტერიტორიაზე ქართველი ებრაელობის განვითარებას და რაც მთავარია ქართული ენის შენარჩუნებას. ეს გახლავთ ქალბატონი რივკა ჯინჯიხაშვილი, რომელიც არის, გავთამამდები და ვიტყვი, რომ ერთადერთი ებრაელი ქალბატონი, რომელიც დარჩა ცხინვალში. მან თავის დროზე ვერ დატოვა მოხუცებული დედა, რომელსაც არ შეეძლო გადაადგილება და ის ვერ წავიდოდა ვერც გორში და ვერც ისრაელში, თუმცა მას მისი ნათესავები ამბობენ, რომ თვითონაც არ უნდოდა იმ ქალბატონს ცხინვალის დატოვება. და რივკა დღეს ძალიან ასაკოვანი არის, 80 არის გადაცილებული და მისი ძალიან დიდი ოცნება არის ისრაელში მოხვედრა. ქალბატონ რივკას შეძლების და გვარად ეხმარება ებრაული თემი. Ну, იქაური თავისი მეზობლებიც ეხმარებიან ხოლმე, თუმცა ხშირი შემთხვევა არის ხოლმე, რომ მას უარდებიან ადგილობრივები, გონიათ რომ ფული აქვს. რამდენიმე წლის წინ ძალიან სასტიკად ცემეს ის, რადგანაც ვერაფერი ვერ წაიღეს მისი სახლიდან, და აი რივკა და მისი ფისო არიან ერთადერთი ასე ვთქვათ მცველები ცხინვალის ებრაული მემკვიდრეობის. ეს არის ყველაფერი, რაც მინდოდა რომ დღეს მომეყოლა ამ ორ ქალაქთან დაკავშირებით, რადგან არ მინდოდა რომ ძალიან ესე შორს წავსულიყავით, რადგან კავკასიურ სახლს აქვს ერთი არაჩვეულებრივი პრინციპი, რომ ყველა ლექციის დასრულებისას სმენელები იქნებიან თუ უბრალოდ ადამიანები, ვინც ამ ვიდეოს საქართველოში, ამერიკაში, რუსეთში, ისრაელში, ევროკავშირში ნახავენ, მე ყველას შეკითხვას დიდი სიამოვნებით უპასუხებ, რომელსაც ისინი დატოვებენ. იქნება ეს სოხუმთან დაკავშირებული თუ ცხინვალთან. ერთი რისი დამატებაც მინდა ცხინვალის ებრაულ თემთან არის ის, რომ არა მხოლოდ სოხუმის მოსახლეობა გაიზარდა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. ცხინვალშიც ძალიან ბევრი აშკენაზი ევროპული წარმოშობის და თის ებრაელი იყო ჩამოსული, რომელიც იქ დასახლდა და საკმაოდ დიდი ხანი ცხოვრეს მათ იქ. თვითონ თემი არის საკმაოდ აქტიურად შეკრული, როგორც გითხარით, ცხინვალში. რაც შეეხება სოხუმის ებრაულ თემს, ისინიც აქტიურ კონტაქტში არიან ერთმანეთთან ისრაელში. უბრალოდ მე მინდა რომ ეხა პატარა განსხვავება მოვიყვანო, რითი განსხვავდებიან ცხინვალის ებრაული თემი სოხუმისაგან. სოხუმელები არიან ბევრად უფრო სეკულარულები. ისინი მათ იციან რომ არიან წარმოშობით ებრაელები, საკუთარ ეთნიკურობას ძალიან ამაყად აღიარებენ და ეს მათი ცხოვრების მნიშვნელოვანი ნაწილია, თუმცა ცხინვალელები არიან ერთ-ერთი ყველაზე უფრო მეტად რელიგიური და ტრადიციული ქართველი ებრაელები, რომლებიც არამხოლოდ საქართველოში ცხოვრობდნენ, არამედ დღეს სახლობენ ისრაელში, ბევრი მათგანი რუსეთში ცხოვრობს, ყავთ არაერთი წარმატებული ადამიანი. რა თქმა უნდა, ჩვენ არ შეგვიძლია არანაირად რომ ეხა შევადაროთ საქართველოში რომელ რეგიონში უფრო რელიგიური იყო იუდეური თემი, იქნებოდა ეხა ეს კულაში, ბანძა, ახალციხე, სურამი,
თუ ასე შემდეგ, თუმცა აი ცხინვალელები იყვნენ ძალიან ტრადიციულები, ისინი აი დღემდე ძალიან აქტიურად ინარჩუნებენ საკუთარ წესებს, საკუთარ ტრადიციებს და იქაც აგრძელებენ თავიან სათემო ცხოვრებას. აქ მინდოდა კიდე ერთი რაღაცის დამატება. აბა გისმენთ. დიახ, აი ეს არის სოხუმში გადაღებული ფოტოსურათი, რომელიც აღწერს დასაფლავების პროცესი არის ნაჩვენები სასაფლაოზე. ჩვენ ცოტა ფოტოსურათი გვაქვს საკმაოდ საქართველოსში, რომელიც აღწერს დასაფლავების პროცესს ებრაულ თემში. ყველაზე მეტად და ყველაზე მაღალი ხარისხით შემორჩენილი ფოტოსურათები არის ქალაქ ონში გადაღებული და ისინი დაცული არის საქართველოს პარლამენტის საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკაში. მათთან ცნობა ძალიან მარტივი არის და ეს არის ასე ვთქვათ ერთადერთი ფოტოსურათი, რომელიც არის სოხუმის თემიდან შემორჩენილი და რომელიც აღწერს აი ამ დასაფლავების პროცესს. მე ხა მინდა რომ აი სინაგოგას შევხედოთ, როგორი იყო. აი ესეთი იყო ადრე, ოდესაც ის აშენდა. აი შევხედოთ და ეხა შევხედოთ როგორი არის დღეს. აი დღეს ესეთი არის. იატაკი არის ძირითადად გაფუჭებული. ეს ნახატები ყველაფერი არის შემორჩენილი როგორც იყო და ნუ სკამები არის გადალაგებული, ბევრი ისეთი ცვლილება არ აქვს. რაც შეეხება თვითონ თემის არსებობას, სოხუმ ცხინვალში მდებარე სინაგოგის ყოფილი შენობა დღეს არის გამოყენებული ერთ-ერთი ქრისტიანული სექტის მიერ როგორც თავიანთი შეკრების ადგილი. მათ ამ სინაგოგას 90-იან წლებშივე დაეკარგა თავისი ფუნქცია. ანუ აი, როდესაც თემი გამოვიდა, ფაქტიურად კონფლიქტის შემდეგ აღარ უფუნქციონია მას როგორც სინაგოგა და ის გახდა ერთ-ერთი აი ქრისტიანული სექტის თავშაყრის ადგილი და დღემდე მას აქვს ეს ფუნქცია. რაც შეეხება სოხუმს, აქ აი ეს ალექსანდრე მალისი, რომელიც თემს ხელმძღვანელობს და უდგას სათავეში, ძალიან აქტიურად ცდილობს, რომ მოიზიდოს დაფინანსება, შექმნა სკოლა, სადაც ბავშვები იულიანი ისწავლიან ივრითს. თუმცა ბოლო პერიოდის განმავლობაში ის უფრო და უფრო ხშირად საუბრობს იმაზე, რომ ძალიან ღრმად ეშვება უკვე საკუთარ რელიგიაში და სოხუმში ძალიან უჭირს საკუთარი წესჩვეულებების დაცვა. ამიტომ ის უფრო და უფრო მეტად ხშირად საუბრობს რეპატრიაციის სურვილზე და გაურკვეველი არის ის თუ გადაწყვეტს რომ წავიდეს ისრაელში, რამდენი ეწევა თემს, რადგან სულ რამდენიმე ახალგაზრდა არის დარჩენილი აქ და მოკლედ რამდენი ეწევა აი ამ მოხუც ადამიანებს არავინ არ იცის. თუმცა სინაგოგა არის ძალიან ძიმე მდგომარეობაში. ის ყველა ინტერვიუში ამბობს რომ ძალიან უნდა სინაგოგის გარემონტება, ჩამტრეული არის ფანჯრები, ჩამოდის წყალი, დაზიანებული არის კედლები, ძალიან ცუდ მდგომარეობაში არის საცხობის და აი ეს განსაბანი ადგილის ყოფილი ტერიტორია, თუმცა აი ამდენი წლების თხოვნის შემდეგ მას არავინ არ დახმარებია. მე არ ვიცი რამდენად შეიძლება რომ ამაში ქართული მხარე ჩაერთოს, ნუ რომს მოუნდეს ვინ ისემ საშუალებას, ეს კიდევ ცალკე თემა, თუმცა აი სოხუმის სინაგოგა ნამდვილად საჭიროებს დახმარებას, რომ არ განადგურდეს და იყოს ისე როგორც არის. განსაკუთრებით კი იმის გამო, რომ ეს არის ქართული სინაგოგა. წარწერა დღემდე შემორჩენილია ქართულ ენაზე, ის არავის არ გადაუშლია. თქვენ ძალიან ბევრ დოკუმენტს ნახავთ შიგნით, რომელიც ფოტოსურათები იქნება ის თუ ქართულ ენაზე შედგენილი წიგნები, რომლებიც არავის არ გადაუყრია და არ დაუწვია. ძვირფასო ლაშა, დიდი მადლობა ამ მოხსენებისთვის და მე მინდა ვუთხრა აი ჩვენს მენელებს, რატომ არის თქვენი მოხსენება ესეთი აქტუალური და მნიშვნელოვანი. ხომ ლაშამ დღეს ჩვენ გვაჩვენა თუ როგორ უნდა იშრომოს ახალგაზრდა მკვლევარმა, თან ისეთმა მკვლევარმა, რომელიც ნაბიჯებს დგამს ტერა ინკოგნიტოზე, ხომ? ანუ მიწაზე, უცნობ მიწაზე. აი ლაშამ თავისი ამ შრომით, თავისი აი ამ სუ პატარ-პატარა ცნობების შეკოწიწებით მოგცა აი სურათი
თუ როგორ ცხოვრობდა ებრაული თემი სოხუმსა და ცხინვალში, რა საქმიანობდა, ხო? არაფერი არ იყო ნაკლები, არაფერი არ იყო თამოყრილი ერთად აი ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ აი ლაშა მაინც გაბედა და აი ამ უცნობ მიწაზე ფეხი შედგა და აი გადადგა პირველი და უმნიშვნელოვანესი ნაბიჯები და აი ესე მწყობრად წარმოგვიდგინა ჩვენ ის თუ როგორ ცხოვრობდნენ ქართველი თუ სხვა წარმოშობის ებრაელები სოხუმსა და ცხინვალში. და რაც გარდა იმისა, რომ ლაშამ ჩვენ გვაჩვენა მასტერკლასი იმისა, თუ როგორ უნდა შედგა ფეხი აი ესეთ მოუთელავ ვიწაზე, მოუთელავ ბალახებში როგორ უნდა გაიარო, მან ასევე გვაჩვენა ის, რომ კავკასიის რეგიონში, მათ შორის კონფლიქტურ რეგიონებში ძალიან მრავალფეროვანი არის ეთნიკური ქსოვილი, რომ აი ნახეთ, მხოლოდ ერთი ებრაული თემი ავიღეთ, ხო, ჩვენ სოხუმის მაგალითს. იქ იყვნენ ქართველი ებრაელები ცალკე, ცალკე იყვნენ აი ეს ყირიმელი ებრაელები, რომელთაც თავიანთი სტატუსი, თავიანთი იდენტობა აქვს, ცალკე იყვნენ აშკენაზები, ანუ ევროპელი ებრაელები, ხო? თითქოს ჩვენ ვამბობთ, რომ აი სტატისტიკას რო შეხედო, რომ სოხუმში აი 60-იანი წლების დასაწყისში ცხოვრობდა 4000 ებრაელი, მაგრამ მათ შორის ნახეთ რამდენი ჯგუფია, რამდენი იდენტობა, რამდენი ისტორია, რამდენი მიზეზი იმალება, ხო? ვიღაცა მეორე მსოფლიო ომს გამოიქცა და ჩამოვიდა, ვიღაც გამოიქცა რუსეთის იმპერიაში არსებულ ოგრომებს, ვიღაცა ისედაც აქ ცხოვრობდა უკვე საუკუნების განმავლობაში. ისინი ერთმანეთისგან ასე განსხვავდებიან, მაგრამ აერთიანებთ აი ეს თავიანთი ეთნიკური და რელიგიური იდენტობა, ხო? აი ამ სურათის დანახვა, ამ მრავალფეროვნების დანახვა კავკასიის დაინტერესებული ადამიანებისთვის განსაკუთრებით საინტერესო, ხო? და ძალიან მნიშვნელოვანია ის ლაშა, რომ შენ შეკრიბე იმ ადამიანებისგან ცნობები, რომლებიც ასაკში არიან, ღმერთმა ყველა კარგად ამყოფოს, მაგრამ ხომ ასაკი თავისაშვება, ამ ადამიანებისგან ცნობების მოგროვება, ერთად თავმოყრა, მისი გენერალიზება, განზოგადება, ხომ ესეც ძალიან საშური საქმეა. და მოკლედ მადლობის მეტი რა გვეთქვითოს, რა გვეთქვის ლაშა, რომ ჩვენი ეს ორი ქალაქი, რომელიც დაკარგულია ჯერჯერობით ჩვენგან, აი ასე ცოცხლად წარმოგვიდგინე და დაგვანახე ამ ქალაქის არა უმრავლესობა, ვისაც მეტნაკლებად ვიცნობთ, ხო, აფხაზები, ოსები, ქართველები, მათი კონფლიქტები, მათი გამოვლილი გზა, ამას მეტნაკლებად ვიცნობთ და ამაზე ყველა ლაპარაკობს, მაგრამ აი ამ ქართულ-აფხაზურ და ქართულ-ოსურ კონფლიქტში სხვა ერებს რა ბედი ეწიათ, რა გზა გამოიარეთ, ეს ჩვენ ხომ არ ვიცით, ეს ხომ ესე თამოყრილად, სისტემურად ჩვენთვის არავის წარმოუდგენია და აი თქვენ შეეცადეთ აი ამ ვაკუუმის აღმოხურას, ხომ? აი მარტო ომის გააზრების თვალსაზრისით რა თქმის, რომ აი თქვენი ეს თქვენს ამ მონათხრობს რომ მივაქციოთ ყურადღება, ხომ? ეს რა დღის მხოლოდ მარტო აი გულისხმობ რომელ ამბავს იცით, რომ აი ეს ებრაული სააგენტო ცდილობდა რომ გამოეყვანა ეს ხალხი, სასოწარკვეთილი ხალხი, აფხაზები და ოსები, აფხაზები და ქართველები ერთმანეთთან ომობენ და იქ არის სხვა ეთნოსი, რომელსაც აი ამ ომთან, ამ ეთნიკურ ურთიერთმიმართებასთან, რაც ქართველებსა და აფხაზებს შორის არსებობდა, არაფერი ბევრი არ აკავშირებს, ის თავისთვის ცხოვრობს, ის შვიდობის მომხრეა, მაგრამ ამ ომის გამო მას თავზე დაატყდება ბედის წერა და იძულებულია რომ წავიდეს აქედან და ის აი აბნევს მას, ვერ გაუგია რატო ტოვებს შობლიურ კერას და ასე შემდეგ. და რაც მთავარია კიდევ ერთი ასპექტი, რაც თქვენი ლექციიდან უნდა გამოყო ლაშა, ეს იყო თქვა საბჭოთა კავშირის ხელისუფლების დამოკიდებულება ებრაელთა მიმართ, ხომ? ხალხთა მეგობრობაზე დაფუძნებული სახელმწიფო, ხალხთა სოლიდარობაზე დაფუძნებული სახელმწიფო და ნახეთ ერთ თემში, ერთ ეთნიკურ ჯგუფში როგორი განსხვავებები შეგუაქვს მას, როგორი დისკრიმინაცია შეგუაქვს მას, ვინც ალიაში მონაწილეობს, ვინც ასვლას აპირებს ისრაელში, ის ადამიანები არიან თქვათ ლამის ანტისემიტური შევიწროების მსხვერპლი და ის ადამიანები, ვინც რიგი მიზეზების გამო რჩებიან
საბჭოთა კავშირში მათ ეძლევათ პრივილეგია და მათ თავზე ხელს უსვამენ. ხო, აი ეს სტანდარტიც რო წარმოაჩინეთ და დაგვანახეთ ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ასე რომ ლაშა, დიდი მადლობა და მე მინდა ჩვენ მსმენელს კიდევ ერთი ამბავი ვაუწყო, რომელიც სპეციალურად ბოლოსთვის შემოვინახე. ას ცოტა ხნის წინ ჩემთვის ცნობილი გახდა და არა მხოლოდ ჩემთვის, ბევრი მშემატკივრისთვის, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კავკასიოლოგიის ინსტიტუტის დოქტორანტთა გულშემატკივრისთვის ცნობილი გახდა, რომ ლაშამ მოიპოვა ძალიან მნიშვნელოვანი სტიპენდია. იგი სულ ცოტა ხარში გაემგზავრება თელავივში და იდიშის პროგრამაში, იდიშურ პროგრამაში მიიღებს მონაწილეობას და მას ექნება შესაძლებლობა, რომ უკვე უშუალოდ ისრაელში მცხოვრები საქართველოდან ასული ემიგრანტების საქართველოდან ასული ადამიანების პირადი ისტორიები შეაგროვოს, პირადი ინტერვიუები ჩაწეროს და ეს თავისი კვლევა კიდევ უფრო მრავალფეროვანი გახადოს. და მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენ მსმენელებს იდიშის შესახებ, ხო, ეს ევროპელი ებრაელების ენა, რომელიც იურითს ეფუძნება, აქვს გერმანული, სლავური კონტექსტი, სლავური და არამეული და გერმანული და ივრითული გრამატიკული კონსტრუქციები, მათი ერთმანეთთან შერწყმის საფუძველზე ჩამოყალიბებული ენა და ზართულია ამ ენაზე რამის შესწავლა, მაგრამ აი ბევრ სოფლიოში მიმოფანტულ ებრაელთა შორის, რომელმაც მიიღო ეს იდიშის სტიპენდია, ერთ-ერთი არის არაებრაელი ქართველი ლაშა შაყულაშვილი, რაც აოცებს თელავივის უნივერსიტეტსაც და ჩვენ არ გვაოცებს, მაგრამ სასიამოვნოა გვახარებს. ასე რომ მოდი ლაშა, გადავინაცოთ ახლა ჩვენს სოციალურ ქსელში. მე დარწმუნებული ვარ, რომ აი შენი მიმოხილვა, ცალკეული და მრავალფეროვანი ამბების გააქტიურება კითხვებსაც აღძრავს ჩვენ მსმენელებს შორის და იმედია საინტერესო კითხვები მოვა და იმედია შენც არ დაგგზავნები და გიპასუხებ. რა თქმა უნდა, ლევან, ძალიან დიდი მადლობა მოლოცვისთვის და სანამ დავასრულებთ ერთ პატარა რაღაცას დავამატეთ, იმიტომ რომ უკვე ვისაუბრეთ. აი ამ წუთას მე გახსნილი მაქვს სლაიდი, სადაც მოცემული არის იმ გაზეთის ორიგინალის ასლი, რომელიც გამოიცა 1993 წლის 30 სექტემბერს. მე მინდა რომ ერთი საკითხი ვახსენო ამ ყველაფერში. როდესაც ჩვენ საუბრობთ ისტორიაზე, აი ჩემთვის მაგალითად ყველაზე დიდი, აი არ ვიცი, მისაბაძი მაგალითი არის დიდი ივანე ჯავახიშვილი, რომელიც ფაქტობრივად ყოველთვის ხას უსვამდა იმას, თუ რაოდენ მნიშვნელოვანი არის ჩვენი ისტორიის ცოდნა იმისათვის, რომ ნორმალური მიმართულებით წავიდეთ შემდეგ მომავალში. მე არც სკოლაში, არც უნივერსიტეტში არასოდეს არ მსმენია არაფერი აფხაზეთის ომთან დაკავშირებით. Ну, традиция ესეთი კლასიკური ისტორია, რომ იყო დაპირისპირება შემდეგ ეთნიკური წმენდის შედეგად, აი ზოგი გემით გადმოვიდა, ზოგი კოდორის ხეობიდან ფეხი გადმოვიდა, იქ ადამიანები დაიხოცნენ, თუმცა მანამდე რა ხდებოდა, ჩვენ გვესმის ან ქართველების მოყოლილი ისტორია, ან გვესმის პროპაგანდისტული ამბავი, რომელიც ყובה იმაზე, თუ როგორ ამცირებდნენ ეთნიკური ქართველები იქ აფხაზებს, რომ დაპირისპირება იყო ასე შემდეგ. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ვეცადოთ და დავინახოთ ამ კონფლიქტში მონაწილე და დაზარალებული ეთნიკური და რელიგიური ჯგუფები, რომლებიც არც აფხაზებს წარმოადგენენ და არც ქართველებს წარმოადგენენ, არც ეთნიკურ ქართველებს ცხინვალში და არც ოსებს. მესამე ჯგუფი, აი თქვენ ჩემი აზრით ცოტათი შეგეცვლება, დამოკიდებულება, როდესაც გაიგებთ, რომ სოხუმის დაცემიდან რამდენიმე დღეში ებრაულმა თემა ნიუ-იორკში გამოსცა გაზეთი 30 სექტემბერს, სადაც არის აღწერილი მთელი სპეცოპერაცია, როგორ გაიყვანეს აფხაზეთის მთელი რეგიონიდან ებრაელები. ჩემი აზრით ეს არის ისეთი ძლიერი ნაწილი ამ კონფლიქტის და თვითონ ომის შესწავლის კუთხით. მე პირადად ამას არაფერს დავაკლებ, მაგრამ
მე ამას ახლა რატო ვახსენებ ესეთი ცელი მიმოხილვით. ყველა ის ადამიანი, რომელიც მოუსმენთ ჩვენს დღევანდე ლექციას და თქვენ იკოლებთ რომელიმე ეთნიკური ჯგუფის მემკვიდრეობა საქართველოში, ძალიან გთხოვთ, ნუ დაინტერესდებით მხოლოდ მათი ჩაკეტილი და უნიკალური სათემო ცხოვრებით. დაინტერესდით იმით, სად იყვნენ ეს ჯგუფები საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების დროს 1918 წელს, 1917 წელს, პირველი არჩევნების დროს 1919 წელს, როდესაც დაიკარგა ჩვენი სახელმწიფოებრიობა 1921 წელს. სად იყვნენ ეს ჯგუფები 1991 წელს, 93 წელს და ასე შემდეგ. ნუ ეცდებით რომ მხოლოდ კარგი მხარე დაუნახოთ ამ ყველაფერს და თქვათ რომ აი ისინი შესულები იყვნენ პირველ პარლამენტში, სადამფუძნებო კრების წევრები იყვნენ, ასე შემდეგ. ეცადეთ რომ დაინახოთ რა ზარალი განიცადეს მათაც, იმიტომ რომ ჩვენ ვართ პატარა ერი და დაგვეხმარება იმისათვის, რომ აი ეს მოზაიკა, რაც არის ჩვენი ქვეყნის უახლესი ისტორია, ამ მოზაიკაში მრავალფეროვნების ხმების წარმოდგენით უფრო მეტი სიმართლე გავიგოთ და ჩვენ თვითონ გამოვიტანოთ რაღაც-რაღაცა დასკვნები ამ ისტორიების შედარებით. კიდევ ერთხელ მართალი ხარ მოლოცვისათვის და ველოდები კითხვებს. კი ბატონო, და ერთს დავამატებს საბოლოოდ, რომ აი ძალიან სწორი აქცენტი დასვით ბოლოსაც ლაშა თქვენი ძირფასო, როგორც ლექშია ისე მოგვარ. ლაშა ძირფასო. ძალიან სწორი აქცენტი დასვით, რომ ჩვენ ვეკითხებით აი ამ სხვადასხვა ეთნიკურ ჯგუფებს, რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ, ვეკითხებით მხოლოდ მათ შესახებ, მათი ცხოვრების შესახებ, მათი ყოფის შესახებ, ხო? და არაფერს არ ვეკითხებით ჩვენი საერთო სახელმწიფოს შესახებ, ჩვენი საერთო საზოგადოების შესახებ, რას ფიქრობენ მასზე. და ეს იწვევს მე აი ამ ექსკლუზიას, გარიყვას, ორიგი ჯგუფების გაუცხოვებას ჩვენგან და ეს შემდეგ უკვე ძალიან დიდ სახელმწიფოებრივ პრობლემად უბრუნდება ხოლმე ჩვენს ქვეყანას. და რაც მეორე ასპექტი, რაც თქვენ შემაჯამებლად თქვით და რამაც მიიქცია ჩემ ყურადღებას, სწორედ ის არის, რომ და თქვენ მოხსენებაშიც ეს მეფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩვენს თავს გადახდენი უმნიშვნელოვანეს მოვლენებს მარტო საკუთარი და სუბიექტური თვალით არ უნდა შევხედოთ, ხო? უნდა შევხედოთ იმ ადამიანების, იმ ჯგუფების თვალითაც, რომლებიც შედარებით უფრო ზომიერი, ნეიტრალური პოზიციიდან ადევნებდნენ თვალს ამ ყველაფერს. და იგივე ებრაელების, სოხუმსა და ცხინვალში იყვნენ ადამიანები, რომლებიც ცხადია საქართველოს ერთიანობის მხარდამჭერები იყვნენ, მაგრამ ომშიც, მათამკვლელ ომებში ისინი არ ჩარეულან. უყურებდნენ გარკვეული დისტანციით ამ ომებს და მათ აქვთ შენიშვნები ჩვენთანაც, შენიშვნები თქვათ აფხაზებთანაც და ოსებთანაც. და ჩვენზე და აფხაზებზე, ჩვენზე და ოსებზე გაცილებით უფრო ობიექტურები არიან ომის მსვლელობის შეფასებისთვის. ეს არის უნიკალური მასალა კვლევისთვისაც, უნიკალური მასალა იმისთვისაც, რომ ჩვენ თავად გავიკაფოთ გზა და დავინახოთ რეალურად რა მოხდა მაშინ, რეალურად რა ამბები დატრიალდა ომის დროს ცხინვალსა და სოხუმში. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ თქვენი მოხსენების შემდეგ ეს აქცენტიც გააქტიურდა ჩვენი მსმენელების თვალში და გონებაში და ყოველთვის, როცა ერთი და იმავე მოსაწყენ თემებზე წერენ სტუდენტები თავიანთ საბაკალავრო და სამაგისტრო ნაშრომებს, შეიძლება თქვენ ბიძგი მიცეთვათ, რომ ცოტა უფრო საინტერესო ორიგინალურ თემაზე შექმნან თავისი თეზისები, იმიტომ რომ აგერ თქვენც ხართ მაგალითი, რომ აი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი ეთყობოდა თქვენ მოხსენებას ლაშა, რომ აი ადგილ-ადგილ სიმწრით მოპოვებული ცნობებით ააწყვეთ მთელი ეს სურათი, ხო? იქ ვიღაცისგან პირად ისტორია ჩაიწერეთ, იქ რომელიღაცა გაზეთს გადაიყარეთ, იქ რომელიღაცა საიტზე ნახეთ ფილმი ყირიმელ ყირიმელ ებრაელებზე, რომლებიც დღემდე ცხოვრობენ სოხუმში, და აი ეს სურათი შექმნით, ხო? და ესე იქმნება საინტერესო და ახალი თემები, თქვათ, იგივე საჯარო სივრცეშიც, აკადემიურ სივრცეშიც და ესეც ამაგალითოა მოკლედ ჩვენი მსმენელებისთვის. ეხლა მართლა წავიდეთ ჩვენ სოციალურ ქსელებში. იქ მოგვისმინონ ჩვენმა მეგობრებო, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ლაშა ძირფას.
მადლობა ლევან დიდი და მოკლედ ველოდები კომენტარებს. კეთილი, კეთილი.